მოგესალმებით ყველას. აი, დავდე მე Facebook-ზე შულაშული, ვისაც ახალ თაობა მხარится, სა, ვინ პირაპინობნება იყო და ახალგაზრდები ცხოვრობენ რომანტიკულად, უқуრებენ. აი, მე მიყვარს ჩემი პატრიარქი რაღაც მოდაში არის, თითქოს ამი თავისთავად უფრო წარმოაჩენენ როგორც რაღაცა მორცმუნეები და არა მოსიყვარულეები, ხო? ხონდა 2000 პიროვნებას თავისი მოღვაწეობით, თავისი რაღაცებით რარული აქვს ვისამსახურშია, როგორ არის, რა არის. ხონდა გაიცრო, რომ შეიყარო ადამიანი, მისი თვისებები უნდა იცოდე, მისი რაღაცა წარმოમავლობა, ინტელექტი, ყველაფერი რა დღეშია, ვინ არის, რა წარმოადგენს. ან გარეგნობით, ან რაღაცით, რაღაცით ხო მარტო ხლება გაუ გაუაზრებლად იძახი მიყვარჩემი პატრიარქი, რა ვიცი ეს სიმბოლოგიყვა, რისი სიმბოლოა, არა გამოვა ხო ესე? აი ხოთამდე კიდე მაგის ახალგაზრდებს შეიძლება ისმინონ რამ კაცს ახლა ამას ეთყობა განათლებულობა ამ კაცს რაღაც ინგნირება მაინც ეთყობა შეიძლება 45 წუთი ლაპარაკობ და ბიბლიაზე და ქრისტეზე არაფერი არ თქვა არメსმეს ეს რა არის და ჩვეულებრივი რაღაც ფორმა რო ვარ ეცვას მაგას და იყოს რაღაც ჩვეულებრივი რაღაც საერო ან საცმელიში ვერ განაცხოვებთ ამას ეს ჩვეულებრივი რაღაცა პოლიტიკოსისაგან ხო აი ეს ეს ჟვოლაშვილი თან როდინდელი ჩანაწერია 90-იან წლები არის და შემდეგ რა საკეთებდა ეს იმ პოლიტიკურ სიტუაციაში ვის მხარეზე იყო და როგორ დააჩოქა მოსახლეობა შევარ აი მის წინაშე შევარდანძის წინაშე და სახელი გამოუცवला და ეს ფოკუსნიკობა და თვითონ მუხლ მონათლა და დამთავრდა ეხლა რა კიღა მოინათლა თან ამის მონათლას რა აზრია საქართველოს კარგად წავიდოდა და გახსოვთ ეს 10 წელი ხალხი ისე იყო რო უკვე წადი წადი უძახეს ამკაც რა შევარდანძს და თვითონ ესეც მივიდა და უთხრა აი ეხლა გიყოფა წადი და კითხვა კი აღარ ამშარდავსვია. ეს და მაკა მაკურთხებელი ეს პიროვნება, ნაკურთხი პიროვნება ესე მოიქცელოდა ერთს რო ის 10 წელი 93-დან 2003 წლამდე. ਐسه მოიქცელოდა საქართველოს ადრესჩა варто ხო გახსოვთ და ყველანაირად ესე იგი ჭაობში მიდიოდა კორუფციის და ცოტა რაღაცა მეレ დიქტატურამ. ესე იგი რაღაც გარყულას სიმკაცრემ ცოტა მოაწესრიგა ყველაფერი სააკაშვილო რო შემოვიდა. ხო გარყულ დრომ და ამ ინერციით მიდის დღესაც. აი, იქ ჩაყრილი საფუძვლებთ მაგინერციით მიდის ზيرთათ ეს კაპიტალისტური წესებ ზე და მომბილი ეს რაღაცა კანონის რაღაცა მორჩილება და დავის გაძროვა. და ჩნობერება ისე ძველია. ისე ის ძველია, იმიტომ რომ ის ხალხი არის ეს და ამიტომ არაფერი არ კეთდება მანდ. და კიდე ერთი ასეთი კითხვა მაქვს რა ჩვენთან 27 თანარი. აი Facebook-ზე გამოვიტანე ის და დავდე, რომელიც Telegram-ის შემაში გავუშეშ ვიღაცა ახალგაზრდა ქალი არის, რომელიც აქვს რაღაც აღმოსავლური რელიგია და აქ თავი გამოტენილი და იცახის იმის სული აი ამის სულია თამარ მეფela ბარაკოს ჩემში სული ძმინდა ვარმე სული ძმინდა, აგერ იესო ქრისტე ამ გზით დადის და აგერ არის დასაფლავებულიო. აი ამას ახლა გამოეხმაურნენ რამონდენიმე კომენტარს ენ იყო კომენტარები 36-დან 37-მდე ერთ-ერთი კომენტარი, ერთ-ერთი გალბატონმა რატომ ხაც გამოიდა და ჰუმანიზმის პრინციპებიდან, რატო დაცინეთ და რა რა რატო ექსცელიტასი ადამიანს და ამ ადამიანმა ამ ხალზე ალაფარაგი, ვინც ახაცა ინკარნაციის იმას აფცელებს, მეო მე მithrau ძადი ბიბლია იკითხავ და ასენ მე ვაკითხე ბატონ თეოფილეს და აი ასე ამ ხალზე გავეთიო. მე ამის გამო ესე იგი რა ჯერერთი დაცინოა, სადიყო დაცინოა. აზრის დაფიქსირება დაცინოა, არი. კარგი, მაშინ ეკითხვა მაქვს, რა გავაკეთოთ? არ დავცინოთ? არ არ შევაგენოთ და ტელევიზია რე ოფიციალური რაღაცაა რაც შეულება ხო? აგერ მთელი სერიოზულობით ხალი ლაპარაკობს ისისულელეს. რა ვქნათ? შევაქოთ? რაღაცნაირ ფორმით ხონა ვაგზრომინოთ რო ისისულელეს ლაპარაკოს. ამიტომ გავჭერდეთ? არ კი გავჭერდებით ბატონო, არ შევაგინოთ არავის, ну, შეიძლება შეცვალოთ. არ გავაკრიტიკოთ არავენ. ვიყოთ ძალიან ესეთი. მე მეცხოვრება რამე. აი ეს ახლა როგორ აგიქوامს ადამიანები, ახალგაზრდები ხო უსმენენ. როგორ მოიგხა გინება არ არის სწორი, ხალი შევაგინოთ შენია ასე შე. ესე იგი, სუბუქი ირონიით არ ვამხილოთ, სისულელე? აბა როგორ მოიქცეთ იმ გალბატონმა, რომ კომენტარი დაწერა და тележурналіストმა ამხელს. თუ დაცინვაზე ალაპარაკი. და ახლა ეს რო დავდეთ აზრი ხო უნდა გამოთქვას სმენელმა. აזרიმს მენელმა გამოთქვა ძილობიან ფორმში და ცოტა რაღაცაა ესეთი ძალიან ქართული სიურცეში მოსულა ხო ანეკდოტები, ჭაყირი, თელი გადაცემები, თავრობას აკრიტიკებს, ვანო შოუ და ყველანაირი შოუ. და რა ვქნათ? გავჩერდეთ? და თვითმიზანი არის ჭაყირი? თვითმიზანად როიქცევა ეს ყველანაინგრევა. მაგრამ არ ხდება გამოსწორება მაგალითად პოლიტიკური სიურცე თვალყურს ადევნებდეს ვანო შოუს იგივე პრეზიდენტი და ა ღარიბაშულები, იქნებ რაღაცა სარკე ეგა და დაინახონდა. აღარ მოგეხსენებათ, როგორ უნიკალური ტიპი ხართ და შენზე შეაყრიობენ? მაშინ კომედია აკბძალოთ იმაში თეატრში? ხატულ ფილმებში კომედიების ჟანრი აღარ გადავიღოთ? კომედია რა არის? ტრაგედია, კომედია, საფუძველი, ხო, სად არის ჭაყრილი, ხო, ანტიკურ სამყაროში. მოკლედ, მე მაინტერესებს კითხვა, როგორ მოიქცეთ. კარგი, ახლა ჩემ თავს დაუბრუნდები. ერთ-ერთი კომენტარი ჩემმა ძე არის გაბრაზებული ტიპი წერს მართალია ჩვენს დილოებიან კომენტარებს უშვებთ თუნდაც განსხვავებული აზრი და თუნდაც შეფასება ჩემი ამასაც უშვებ გარდაგინებისა და რა ვქნათ ახლა იმ რაღაცა ვაძიჭე შმარტია თუ რაღაცა ვაძიყვაილობამ რო დაწერა სახლი და გვარს მალავენ რომ აი თქვენ ყველაფერს აკრიტიკებთ და აკრიტიკებთ ყოველს ლანძღავთ ყლას აი ესე და ასეშენ ხო დაიწინაამდეგობები გაგდეთ კარგი აი არメსმეს რა გავაკეთოთ მაშინ მითხარი რა გავაკეთო რა რა ვქნა გაქო ისაც ვაქებ ერთმარც. მე თქარი რა გავაკ, მე აი ესე რომ ვიზახი წინააღმდეგობას ვლაპარაკობ. და აფიქსირე რა სად არის წინააღმდეგობა ეს ფრაზა მომიტანე რა მე ჩემთვის არი კარგი. ასე ყვე ყველა იზახის რომ ბიბლიაში წინააღმდეგობა, მასიურად ყველა იზახის ამას. ეგრებით შენ თავშია წინააღმდეგობა. საუბარში წინააღმდეგობას რომ აღიქვა შენ, ჩემშია წინააღმდეგობა, მაშინ მე დაუპული ვარ. იქ რა აგმკმელ შეა წა შენ აგიქვა მე იმას რასაც ვлау პრობლემაა აგმデゴბრივათ ხო თუ კარგად არის გაიზე თვალი გვატყუებს ყური გვატყუებს ხო მეロ ლოგიკის კანონებს იცნობ მე საფუძვლად რა არის სოხედებულობა იცი იცი მე რა სოხედებულობით ვლაპარაკობ შენ შენი იმით რომ მიდგებიაცო თუ ასეთ ისახარებ დაхарმებული ვარს ალას მოდი რა თუ განათლებული ხარ ჩაა წერ ეს წარzagლი დღეს ამის პირობებია რაღაცა დამეხmare მაა სწავლე, არ შეიძლება, კაცო, და მე შენ კარგს რა მე სიტყვის და დაგიცემი თავზე. და აღარ მებულიوار სწავlasz და ახლა იმ სივრცეში რომეშიდაც თქვენი მიწევთ ცხოვრება და მე აღარ მიწევს. ხო, არ გავაკრიტიკოთ ძველი? გავარჩიოთ, იმიტომ რომ ახალ ცხოვრებას თუ ვიწებთ, ძველი რა გვინდა. ახალ ცხოვრება ხო დაიწყეთ ეკონომიკური, სოციალური, მთელი რიგი ახალი ცხოვრება, გამოიყავით საბჭო როჯახს, აღარავარ საბჭოთა კავშირში, მაგრამ საბჭოთა ჟურნალისტი, ლაბორატორია გაბატონებული, საბჭოთა მგვდლები, საბჭოთა პროფესორები, საბჭოთა ყველა, იმიტომ გაჩერებულია ყველაფერი. და ახალგაზრდებს ეს აფერხებს, ახალგაზრდები მოდიან უფრო ახალ სივრცეში და ახალგაზრდსაც აშტერებენ ეს პროფესორები, კაცო, რა გასასწავლია ამ ახალგაზრდებს, ძველი ხარ შენ. არ შეიძლება გადგე გვერდზე? საბჭოთა კავშირი უკვე მოვშალეთ. და მე შე თეორიის პრაქტიკული გამოვლენება რო დავანგრევთ თეორიით გინდათ თქვენ ახალი აშენოთ ძველი თეორიით რა ვქნა მითხარი არ გავაკრიტიკო არ გავაკრიტიკებ ზარუარკეკანაზე რატო გავაკრიტიკე ესე იგი როგორ აღიქوام რომ არავინ არ მეყვარს კრიტიკა რა შეშეა სიყვარულთან შენ რა იცი ვინ მეყვარს ვინ არ მეყვარს ეს ჩემი გადასაწყვეტია მე ამიტომ სიყვარულის გამო აღარავც აღარაფერ აღარ უთხრა ესე იგი სიყვარული რო აგღამართს, სასტიკად აღარ უნდა მოექცას, ხო? წარღმან რო მოახთინა, სოდომგომორი რო დააგარა. ეს უსიყვარულო ღმერტია? აი, უსიყვარულო ღმერტია. გადასარევია პირდაპირ რა. და არიცი ამა მე მარაფელი, როგორ მოიქცე იქნებ მასწავლოთ აი ესეთ ხალხის გასაგონად ვიზახი. იცი, აი ამ რაღაცემებს, იცი, მე მე წვალობ აგერ და აგი რამდენი რაღაცები და უსმენ შენ деген ღამე ჩემსას. ჩემ imidazole ზიხარ. და არ მოგწონს გულზე რაღაცები, ხო და ამის აპირწונת რაღაცა შენს გააკეთეთ ჩვენგან და მოუკიდებლად კაცო კონკურენტი ხო არა ვარ და გამოასწორე ამას თუ შეცდომა არის რაღაცაში. ვიხსენი ეხლა მე რატო ვაკრიტიკებ სულ ყველას? კრიტიკის იმ გაგებით დარჩევა. ხანდახან ცოტას კაბრეზული გამონათქმის შეგნებულად აი ესეთი აი სა ეს არის მეთოდი ეს ესეთი გამოფხიზლების ამო휘ძლებდა გული რომ ისდი ადამიანს რა მე ჯერ წყლარათეუბნებიან მერე სილა გა სილასაც ურტყავენ რომ გამოიყვანონ იმ მდგომარეობი და ხო ყოფილი ესეთ rame გული გულის მასაზე რამხელა ენერგიები შეაქთო ელექტროენერგია ესე შოკერებით ეს ხომ gareდან როგორა ჩანს ის თითქოს აწვალებ აი ესეთი უგონო კაც მაგრამ რა გავაკეთო ხელი არ მოკიदो არ ურტყამა წერზე არ და იმას არ ქნა და ის დენი არ შეუყვანო იქა დაბრუნება მითხ ამისი ან ოპერაცია სასლი კი არ არის ოპერაცია როცა ტკივილი ახლავს მაგას ქირურგი როაკეთებს როგორ მოიქცეს არ ატკინოს ამ ტკივილს იწყებს მაგრამ ბოლოში სიყwarlულია სიყwarlით აკეთებს ამას ესე იგი რამი და იგი ესეთ ადამიანებს ეს ძველი ხალხი როდენდე იქნება საქართველოსი რა კარგი ძველი იყავე მაგრამ ხმას რატო იღებ შენ გაჭერდი რა ჩენ რაიცი რა კიკანაძე ახლა კიკანაძი იყო საბჭოთა ადამიანი სიმბოლო კიკანაძეები მან კიკანაძეები როა იმიტომ არის არაფერი ახალი არ შემოდის ხო ახალს ხოვრება ხო დაიწყო დაიწყო ძველი და ახალს როგორ აშენებთ ძველი პროფესორებით მასწავლებლებით ესე ისინი იყვენენ რაღაც საბჭოურ სივრცეში საბჭოთა პედაგოგები იყვენენ ხუთიანი მაგრამ იყო ილუზია და თვითონ დაანდრიეს კაცო რა ჩვენ ჩვენ რაღაც ვისაც არ მოგწონა ხელს არ უშლით არ მომწონდა მეກະ და არასოდეს არ ვაკრიტიკებდი არავის, არც ჩემ პედაგოგებს, არც დავდიოდი წრანად ვიჯექი. ვაკრიტიკებდი? იმიტომ რომ არ იყო სწორი ხო, რომ თლიანად აიエム სისტემაში ვარ, თუ არ გინდა გამოდი და ნუ ისავლი. ხო, მაგრამ ხომ არ გამოდიოდი რევოლუციონერად, ხო არ დამინგრებია იძველი? პირადად მე არც ერთი მიტინგზე მონაწილეობა კი არა, ფიქრითაც არ ვიყავი მათთან. აი, გულშემატკივარიც არ ვიყავი ზვიადიზმის, ეროვნული, არა. ა პინქრითაც იდენტიფიცირებული ნამდვილად არ ვიყავი ვინც მიცნობს ესენი ხელს არ გიშლეთ არ გააკრიტიკეთ არ ეხლა არ გარგაკრიტიკო რომ ესე ვეს ძველი ხალხი ისევ აშენებთ ახალსაცო და ხომ ახსობთ თქვენ ვერ მაშინ არ გააკრიტიკებდით ეხლა საერთოდ არ გააკრიტიკოთ მაშინ არ ვაკრიტიკებდი ზურა კიგანაძეს იმიტომ რომ არ არის სწორი რატო და შეუშალო ხელი ერთი შენ შენთვის იყავი ნუ მიიღებ ამას აი ხლა გამოგვიჭედას ყურები ახალი ევროპა ევროპაში ინტეგრაცია და ევროპული ინტეგრაციაში შესולה გინდათ ამ ძველი საზოგადოური განათლებით? خدا خير შედიხარ. სამადურით ხალხი გარბის მანდდან. ისეთი პირობები შექმნა ამ ძველმა ლიტერატურათ მშოდნეობა, ძველ დღეს ვინ ტიnasteba ბიზნეს ბიუჯეტიდან, ეს რუსულ ბიზნეს ბიუჯეტიდან ყოფილი საზოგადოა ინტელიგენცია. ყოფილი საზოგადოა რეჟისორები ობილი საზოგადო მოქმედი მსახიობები, პენსიონერები. ესენი ხო ფინანსდებიან? და ეს ელექტორატია მაგათი კაცო. და ისე მაგათი რჩევენ რა, ისე ბიზნობა, ისე მიშიკობა, ისე მაგათი შვილები, ესე იგი მაგათი შვილიშვილები და არ რა ქრას იმ ხალხმა რა, რა ქრას არ აი გარფის. აი ეს რომ ძალიანაც კარგია თუ შენ ისმენ რაღაცებს, მაგრამ მან ცხოვრობდი, მან დავიბადე, ჩუ მათ ვიყავი, ხმას არ ვიღებდი, ყველაფერს ვიღებდი, აპროტეს არ ვაცხადებდი, არც ინსტიტუტში, არ ვიცი, არ გამი, سیسულელებს ვაბარებდი გამოცდაზე, ვიცოდი რომ سیسულელი იყო. ხო, როგორია? ვიცი რომ سیسულელია და ვაბარები, იმიტომ რომ ასეთია წესები, მაგრამ ხალხი რომელსაც არიწო და რო سیسულელები იყო, ზეპირობდნენ ამას და ნახევრად მოუბშტვინეს. ხო, და ადელ ბატონ ვაი გამართლა ახალი ცხოვრება მოვიდა და ჩემი ცნობიერება ზათარი შექფთ ახალ ცხოვრების წესებს, ფინანსურს, ეკონომიკურს, მთელი რრიგ რაღაცებს და თუ იქ რაღაცა გავსი ნიჭი არ მექნება რვაყვე. ამას გვერდზე დავდგები. ბოლო-ბოლო არ გადამაგდებენ ის, ვინც მოვაწენ, ხო? ეს არ არის სწორი. ზურავ კიკნაძემ ჯერ ერთი ვისაში ჭირდებოდა საბჭოთა კავშირის მითოლოგია? ისედაც მითიზირებული იყო საბჭოთა ძენობიერება. საბჭოთა მარქსიზმი ესეც მითოლოგიაა. ეს მეცნერება არ არის. მარქსიზმი მეცნერება არ არის. არ არანაირად ვერ დაამტკიცებ როგორ უნდა დაამტკიცო რა მატერია არის მარადიული როგორ უნდა დაამტკიცო ეგა და მატერია და წარმშობილია სიცოცხლე როგორ უნდა დაამტკიცო თუ ცნობიერება მატერიდან არის რომელი მატერია აი რომელი აი ეს აი ეს გამყარებული რომ ხედავთ თუ რა მარქსიზმე არ არის ილუზია არ არის ესეც რელიგია ხო და ეს 70 წელი ხო ზალად ჩაგიტენეს თავში და მიზე მასშტაბლებები ამას ხო გვეკეთებიდნენ და მე ვერ გამოგიღე ხლა piracy შეყვავლი ზურაკი კანაძისი დას ვიად გამსახურტიაზე რაზეა ლაპარაკი გვეზიზღება და რატო არ უნდა გავაკრიტიკოთ ის რაც ახალ ცხოვებას ხელს უშლის ამიხსენი ერთი და აე რატომ არ არის გასაკრიტიკებელი ეს ხალხი რომელიც აპრავებს православიეს ქართულში არ გავაკრიტიკოთ ეგა რათმინდა ეს რელიგია რაში გვინდა ეს რელიგია კაცო ვინვენ დაამტკიცა ეგა სამდაჯერად რომ იესო ქრისტე ღმერთი იყო ხო ეგ ხო ვერაფリット ა ეს მარქსისტი საზოგადოება ამას არ მიიღებს. არ იძახიან უბრალოდ, როგორც მე არ ვიძახთ, საბჭოთა კავშირის ლექციებში რომ უტვინო ხარ მასავლებელო შენ, მაგრამ ვიჯექი და უსმენდი. მაგრამ შინაგანად მე ამას არ ვიღებდი. შინაგანად ვერა მიერ შეmatყობდა. ეს, ესე არის, ეს მღდლები. ესენი შინაგანად ხოიციან, რომ ქრისტე ღმერთი არ არის. იმიტომ რომ ვერ გაიგებ ამას ტვინით, როგორ შეიძლება ღმერთი და ადამიანი შეერთდეს? აი თქვენი ფიქრიეთ აი თვითონ თქვენთან განს მიდეკითხვა და პარწმუნებული ხართ რომ ეს თქვენ გადაწყვეტთ ეს პრობლემაა სულ ამას უტრიელებ მე აი თა ჩემი თავი აი სანაცოცხალი ვარ იცეთ რა ძნელი მისაღებია მაგას ვერ და აი როგორ შეიძლება ღმერთი და ადამიანი გაერთე შეერთთა და რა დაطირთო აქ ეკლესიას და ღმერთს აი რატომ არის შეダーება цოლიხმარი ღმერთი და ეკლესია რატომ არის რომ იქით არ იქნება цოლიხმარი ეგ არ იქნება რის სიმბოლოა აქ ოჯახი აის ოჯახი და დახორცინება რა, ეს სიმბოლოა, რაღაცა საიდუმლო, ხო წერია ყველგან საიდუმლოება ესაო. რამდენი სიტყვა ამოქეკეთ საიდუმლოება ეს. ყველა პარაგემა იმას, აი, ცხол ხრობა რა თუ არის საიდუმლოება. იმდრო ღმერთი და ადამიანის შეერთების სიმბოლოა. იქით რო გადავალთ, ხო არ იქნება ეს დახორცინება, განხორცინება. ესე იგი იქით მე უკვე ღმერთს შევდივარ თქვენ, ხედავთ? ვერთიანდებით. როგორც ერთხორცი, ცხოლში არის სიყვარულში, ესე ვეკნებით იქით. აი, რა არის იქნება საციროება ცოლქომრობისა. აქ კი საცირო არის. ნახეთ რო გააჩინა. აი ეს საიდუმლობა რატომ არის რო წერია ყველგან, ეს არის საიდუმლობა. და რამდენი სიტყვა ნახმარი ახალ აღთქმაში საიდუმლობაა ეს? ყორო გელა პარაკება თუ ამაზე რო საიდუმლო რატო ამარებს მე ისრაელს როგორი საითავის საცოლეს. და მურშუ უწოდებს ისრაელერ სხვაგერთებთან რო წავიდა. აი ამას რატო აკეთებს? ესე იგი დარწმვნული ხართ ამაში თქვენ? და იცით რა ძენელი გასაგებია, გამ ვერც გაიგებთ ამას. როგორ შეიძლება ღმერთი, გახცე ადამიანი, კაცო. თან იყოს ადამიანი და ადამიანი არი ღმერთი. ესეთი რამე ერთხელ მოხდა კაცობრიობის ისტორიაში და არ განმეორდება. იესო ქრისტე. აი ეს რომელი მეხუთეს ჯერა ჩემსავით არიან მუდელები მე რო კომუნიზმზე ვიჯექი ათეისტراز პროფესორს უსმენდი და არც ეს სიტყვას ჩემი შეგნით არ იღებდა, სულ ვიკიპედისს აკეთებდა, მაგრამ ჩუმად ვიყავ. ვერავინ ვერ შეmatchedობდა. გამოდიოდი და ჩემთვის სისრულელია, სირეკვენია. მაგრამ ვარ ნესწრები, არ ვაცდენ. უფრო მეტი, სახელმწიფო გამოცდა ჩავებარე, ფრიადი მივიღე. რა თქმა უნდა, ჩემი ჩენი გამოცდა ისეთი უფრო ინტიმურ, აიმაში მიდიოდა გარემოში და კითხვა პასუხზე თვითონაც მითხარ რომ მეც არ მესმის რა წერილია ხო. აი კითხები რომ და მე ვთქვა რა და შევდგები რა თქმა უნდა მე აიხა მე დავიზეპირე მე აღფერამჭერ ამის მეთქე რა არ მצא მს არა რაღაც გაუგებარია ბევრ რაღაცები მეთქე ახლა თქვენ გესმით მაინც რა რა არის ეს აი მატერია აი მაგრამ როგორ არანაკლებად გაუგებარია როგორ შეიძლება მატერიდან ჩნობიერი გავხთი გამაგებინე რა ეს ხომ ბიბლიური მის დამახინჯება ესე იგი ღმერთის ადგილზე მატერია აი ამას შენ გებულობ რომერც თაში არ მოდის და ვერ დაამტკიცებ და გამერთი რომ განკაცთა ამას არიგებ. ახლა გამაგებინეთ რა რა შეა საქმე კაცო. ამიტომ მეძახი ძველი აზროვნება კაცო და მოორწმუნე თუ ხარ. რათმენ და სამღდელობა და მისი გაპრავება კიკანაძეებით, ჯიოლაშვილებით და რათმენ ამის გაპრავება. მე არავის არ წამს ეგა. არ აцамთ ხალხი ეგა, დამიჯერეთ რა. ეგ შეყრილი ხალხი არის ჩვეულებრივი დაავდეთო შეყრილია ხალხი, გადაбирებული ხალხი იყო, გვარები, სახელებით არა ნუ ეს საპჭოური ჩნობერების მატარებელი იყო ყველა, ის არავინ არ შეკიშვებდა. და მატერიალისტური ლოგიკის მფლობელი იყო ყველა და ეს ფორმა ჩააწროს, ჯვარი ჩამოკიდეს, ვითომ მოწმونه ხარ. ეს ხო ხალხს აშტერებს. და არ გავაკრიტიკოთ რა ვქნათ მითხარი. აი რა ვქნათ, აი თხერას მირჩეთ. რა როგორ მოიქცე. აი გასაგებია თუ ვაზი ყავილიარი თუ აყვავებული ვაზია თუ კომბოსტო არის, ვერ გავიგე რა არის. აი რა მირჩეთ მითხარი და რომეუნები ძინააღმდეგობა მომი გაარჩიე რას ვლაპარაკობ და დამიჭირე ძინააღმდეგობებში სასულაპარაკო. તો არდესაც მიშა ბიბლიაში ენარიცი. ამიტომ შენი პასუხისმგებლობა არ არის ქრისტიანული. ქრისტიანული არ აინ გაგებით სანთეოლოგიი ჭირავს. ქრისტიანული თეოლოგიური გაგებით პიროვნება ქრისტეს ბიბლიდან არიცნობ. იმიტომ რომ ბიბლიაში ძინააღმდეგობა თქვენთვის და კავკაუნისტებისთვის. ყველა კომუნისტი ბიბლიაში ძინააღმდეგობას ხედავდა. აკაკი ბაქრაძეს სანიმუშო მაგალითი მყავს პირდაპირ მითხრა. ახსენე უდარნათadze. და ძინააღდებები რა, კიკანაზესთვის არ იყო ბიბლია, ძინააღდებო, მითოლოგია არ იყო? მითოლოგიას მასწავლე, ძაცო. მითები მითხდა მე, რა თქმა უნდა, შუმერული მითები გაიცवला რელიგიური მითებით ქრისტას რო მიმახინჯებთ. ამიტომ გავხდე მოწმენე რო მითები არის? მითების რწმენა მითხდა მე? ანტიკურ სამყაროში ვარ დაბადებული? არ მითხდა მე. თუ დაანაჯერებთ რომ ქრისტე ღმერთი არ იყო, არ მე და კაცო გამომარჯოს აი ცხოვრებას რა. გამართლებულია ყველა ფერიიცით თუ არა. და მითებით რწმენა მე რად? მითოსური რწმენა მინდა მე? რას მიშველის ბერძნული მითები, რომაული მითები, 스კანდინავიის მითები, შუმერების და აკადების მითები? რას მიშველის მე ამ ჩემ ჩემ გაჭიროებას როგორი ეშველება? და ვიზეპირე გილგამეში. ამიტომ საბჯოურ სინამდვილეში ეს ხალხი როყავდა გასაგებია რა თუ ემსახურებოდა საბჭოთა კავშირს. ყველა საბჭოთა პედაგოგი საბჭოთა სისტემას ემსაყურებოდა. ვინც ამას გამოხატავდა გარკვეულ რაღაც პროტესტს, იმას დისიდენტად აცხადებდნენ და იჭერდნენ. თან ისინი პროტესტ რო აცხადებდნენ, გაჯანსაღება უნდათ საბჭოთა ჩნობერების. ისინი საბჭოთა მათ იმის ადგილის დაკავება უნდათ. და არ ვერ დაიკავეს. განაცხადებული თესებიღად არავინ არისო. იმიტომ ახსაძელები, შვილები მამებს აუჯანდნენ. კომუნისტ მამებს აუჯანყდნენ კომუნისტის შვილები, კომკავშირისელი შვილები. მათი ადგილი მოინდომეს. ამიტომ ვინ გამოიმარჯა მამებმა, შვილები მოტეხეს. იმ დროს დაინგრა მამებმა დაანგრეს საბჭოური სისტემა, შვილებს გზა გაუხსნეს, თავიანთ შვილებს. და შვილები მამების კვალზე მიდიან და გვაკლიავენ. აიღლა ეს არ გავაკრიტიკო. ეხლა არ ამყავს მამა მანდ რო ვაખો და ვადიდო. არც მუღდელი მყავს მამა და არც ბიძა და არც რაიყო მის მივანი მანდა ყოფილი ეხლა კიდე პრემიერმინისტრი რო შევაखो. რა ვქნა ეხლა? ესენი ვაખો კიდე? მუღდლები ვაખો? კი განაცევა ხო კაცო? არა, უფრო შორს გავდივარ ბატონ ლევან ბერძენიშვილი ძველი კაცია კაცო, არაგჯერათაა. რა აშენ ახლა იცხოვრება? ე ეს ის ხალხია რომ დასავლეთში ცხოვრობენ? არა მეგობრებო ეს რა კაპიტალისტური ქვეყანა რა თმენდა მა და კომუნისტები რო გამიკაპიტალიზდნენ და მაგ რა ცხოვრობენ ეს გვინდა ეს ესეთი ახალი ცხოვრება რა შეიძლება მაგათ მინდა საშინელება როცა კომუნისტური აზრებით ხარ ბურჟუა კაპიტალისტი საშინელება თეორია გაქვს მარქსისტული და ცხოვრობ კაპიტალიზურად და კომუნისტებს ასე თუ შეიძლება დიდומრავლესობა რა თეორიაა ხონდა ის პრაქტიკა ხონდა ცხოვრებაში კომუნისტები კომუნისტური თეორია ცხოვრობენ მე თანახლა ხო იყვნენ ძალიან ბევრი ხელფასზე. და მერე მერე და მერე შეგადაშიკ დრო არ ყოფილა და დაშვეებული იქნა რაღაცა რაღაც აი მარი ბათობა რა მაგარი ტიპობა ფული ვიშოვნო სხვაგზით. და ნელ-ელა-ლელა და ჩამოიშალა ყველა ფერი ეს. და თუ ენ ისეთი დარჩა. ჩნობიერება სამყარო საქმე ისე კომუნისტურია. და ახლა პრობლემა არის ევროპო მომსივცაში რომ მიდის ადამიანები ზურაბ კიკნაძის მითოლოგიიდან თევროპაში მე ევროპა მითოლოგიური არ არის აი ესენი მითოლოგიას ებრზუიან ეს ისეა კულტურა აការის აცმყო ცხოვრება პრაგმატიზმი კარიერა ფული შოვნა შენი ნიჩი შენი შესაძლებლობები და ნიჩის გაკ დამთავრდა ევროპულ ამერიკულ დასავლური სივცე ეს არის და ნელელა ნელელა ეს ღმერთი ესო ქრისტე როგორც ღმერთი, ამოღებულია და აი რაღაცაა ეს რაღაცა ამანყოფების რელიგია არის ქრისტიანობა დასავლეთში. აი ავად ხარ, წადი ქრისტიანი, გაქრისტია, მიდი წადი ეკლესიაში წადი. და ჯამრთელები აქეთ არიან, თამიგეთ, ბიჭო, რაღაცა ხომდა თქო, სად არი აქ წინაამდეგობა, მაინტერესებს. და კაცი რომელიც გულაპარაკებს ამას გამაგებინე შენ მინა ხარ პუტა. შენ შენსაც ყველა ფერს უსმენ, მე რო შენი არაფერი არ ვიცი, არც გვარი, არც სახელი. აპრიორი ვიცი რომ კომუნისტები ხალხი კომკავშირიელი ხალხი. იმიტომ რომ წინააღმდეგობები შენ ისეც არიცი რომ წინააღმდეგობების მატარებელი შიოლაშვილი გაზეთთა ზე. იმიტომ რომ მაგან კითხვაზე რო დაუსვეს ბოროტება არის, კეთილი არ არის, არც ერთი არც მეური, ეს სისულელე თქვა მაგან ხო. რამდენი სისულელეა კიчамაც ნათქვამი. იმიტომ რომ საბჭოთა სივრცეში აღსდგელი პიროვნება შეიძლება გაكاჩო მეტაფიზიკური რაღაცა გაგება ღმერთის შესახებ შოლაშვილი გჯერათ რომ ამას ჯეროდეს იესო ქრისტე ღმერთია რა ნერათ კაცო აი ეს როგორ გაეპარათ? შემთხვევითობა ხომ სამყაროში არ არის და კომუნისტები გააპარებდნენ, ისეთქვანდნენ საქართველოში რომელსაც მაგრა ჯერა რო იესო ქრისტე ღმერთია ამავე დროს მაშინ თქვენ გჯერათ პატრიარქი როგორ ახალ კაცო სულიერი мама რატო ხარ მე ვერ გავიგე რა სულიერი мама ხარ ეს ტერმინი რა არის გესმით რა არის ესა აი მე არ მესმის რა ਨਾਲ ითახარ სულიერი мама რა ეზბოთავ სამჭოთა კამშირში სული არ არსებობდა რა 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 სული რის სული სულიერებაზე როდის დაიწყეთ ლაპარაკი და ლაპარაკობს გუშინდელი კომუნისტები ამდენ როცა ამას უקורებ ამ გადასახედან არ გავაკრიტიკო და მე რო თუ გულზე ხვდება ყველას ვაკრიტიკებ ყველა ვინც მაგდელშია ხვდება მაგკრიტიკაში მაგრამ ახალგაზრებს ვეტაკე მე. აი ახალგაზრდა მე ვეტაკე პირიქით. ვის უტევ მე. აი მძულ ხალხს რომელიც აფერხებს მთელ განვითარებას. და არის ისევ რაღაცა კაპიტალისტი, ცხოვრობით კაპიტალისტია ყოლა. არც გადასახადები სიხტია, არც არაფერი არ შეახ ბიუჯეტში. ისევ თავს გვვაწონებს ძველად როგორი შრომები დაწერა. რა თმენო და გამომცემლობა საბჭოთა სახელმწიფო როციგს მიგოგიცემს ის ჩემთვის კარგია. არა ხო? ახლა ნახეთ კრიზისი არის საქართველოსში. ეს არის ჩნობიერების კრიზისი. და ამას და ეპოქა ჭირდება. რაღაც ერთი თაობა უნდა შეიცვალოს მეორეთი, მეორე მესამეთი. ამის მაგალითი ბიბლიაშიც არის. ნახეთ, კანაანში არ შევიდა პირველი თაობა. თა მეორეთი თაობა, აი დაიხოცა ის თაობა იქა. იმიტომ არა რა, ეგვიპტის ჩნობიერები დადიოდნენ რა იქა რა. ეგვიპტური ჩნობიერები, ეგვიპტური რელიგი და შიშით. არა ღმერთმა არ შეუშვა. და აგური twin 20 წელი და ქვევით. იმის ზევით სულაიგ დატოვა. ეს ამ კრიტერიუმებით ესენი არສარგებლობენ. და როცა ეს გამოვა რომელიღაცა ჭეშმარიტი ვაზები და ლაპარაკო ფამასე, საერთოდ ერთ შენი განათლება მაინტერესებს ვინა ხარ რა. չაიწერე ერთხელ შენის სოფხედველობა გამაცანი და მეgetყვი ჩემ სოფხედულობას. თალის გაში. getყვი თავიდან ბოლომდე. თან მე გამოვიდე საბჭოთა კავშირიდან. საბჭოთა სისტემის იმაში აღვიზარდეთ. რომელსაც arasodes chinaganat armi mighiamega. და დაინგრა ქვეყანა და რო ვნახე რომ ისე ვეს ხალხი აშენებს ამას, ზვიად გამსახურდა, აბა იქ და წამოვიდე. აბა მანდ ახლა ახალი რა მეყოფილიყო და მანდ გამოსულ არის სისულელე, ახალში უნდა ჩადგე, კირკით, ლაფატკით და შენც უნდა აშენო. და რამდენი ჩვენაირი ასეთი, არ ვიცი, რამდენია საქართველოს, დაავტოვეთ ქვეყანა, რა რა რეკ მიუღებელი. და თქვენ კი აიძულებთ ადამიანებს ეს საბჭოთა ა ნომენკლატურა სათავეში რო ორი აიძულებთ პური საჭმელად ხალხი გადაყაროთ გასერბა ეთერებად. ახალს აღშენებთ და ის ხალხი სხვის სამსახურში გაუშვით? სასაცილოა პირდაპირ. ესე იგი, ახალს აღშენებენ. წერაზე ტრიალია. ემიტორო მამები შეცვალე შულიებმა. ამიტომ ნახოთ შულიშულიები გააგრძელებენ მაგზას? ხო, მესამე თაობა ესე იგი. ხო, პირველი თაობა მოვტეხეთ პენსიაშია მეორე თაობა ამათ მეორე თაობა პირდაპირ მეორếp პირველი თაობისას ეიტომ პირდაპირ ნათესან ადამიან გადაფსკონელები არიან ამ სახელებერთან ნათესაო სოფია არის რა ამიტომ არაფერი არ გეშველებ ამ მე მეგობრებო და ამას რომ მოიისმენ ახლა მოდი გაერტიანდი ჩვენთან და შეუტიოთ იმ ძველ ცხნობიერებას რომელიც აფერხებს ქვეყნის განვითარებას და იმ საშროებას ვერ ხედა برو ქვეყანა ინგრევა ხა რა გვა გარgekრათ მანდადა გაა setzt ე ქვეყანა ზანგებით ინდუელებით ჩინელებით მასე ხმას ნუ იღებთ რა. ნუ წაიღეთ ტვინი ამ ქართული და ქართველობა და ქართველობა და თათ და ზვიადიზმი და წაიღეთ ტვინი ამ ზვიადიზმით კიდე რა. რა რა ზვიადიზმი არავინ არ იღებს მაგ ზვიადიზს ხო? არავინ თვითემება მაგ შიოლაჩულ მაგა დააგდო. შიოლაჩულ მარმი იყო მისინაკურთხი მეფე, გადააგდო. დაエდიკათი ჩაანაცვლა. არ არის მასე? აი ზო არ ამართლებს ეს ასე არც ეროვნულობა, არც ქართლობა. ვერა რაც ველი აჟრონება, ხალხო ეგა რა ვქნა? უნდა აიგა, იმიტომ რომ გადახედეთ, აიღეთ რა რუკა, გლობუსი შეხედეთ, არა არა რა გამორიცღულია, ვერ ચાიკეტებით. იზოლაციაში ვერ გახვალთ, გამორიცღულია. ინტეგრაცია უტევს, გლობალიზაცია, ვერაცდებით ამას. და ან ახალ ძველი ცნობერებით როგორ უნდა მოხდეს? ძველი ცნობერება აფერხებს. და მართ განუვითარებელი ქვეყანა. აი, აფრიკალად არა, მაგ, მაგ ისევ წეში. განუვითარებელი ქვეყანაა ის, რომ უნდა განვითარდეს ჯერ. და ამასობაში ნახეთ რა ხდება ნო. და თუ აღარ გეყოლებათ მაგ მოსახლეობა ეთნოსი ქართველი, არ არის პრობლემა ღმერთისთვის ეგა რა. მაგ ადგილზე სხვა იქნება, ეჭვი კიდევ არებათ. ადგილებია, იპოვეთ თapest ადარი ახლა ეს შუმერები, ბაბილონელები, აკადელები, სადმე არის? ის მიცა არის. სადმე არის, მაგათი ნასახი არის? რა ნაკლები ცივილიზაცია, სად არის ძველი რომაელი, ან ძველი ბერძენი? სად არის ანეგენდი? მისი ნაგრევებია შემოჩენილი ზოგან, ზოგან ნაგრევებიც არ არის. მიწაში არის تخリエ და ამერ ტვინი წაიღეთ, ამ ძველი გათხრებითა და რა ძვლების დათარიღებებითა და ტვინი შეგვიჭამეთ რა ამ ძველი მინოსითა და რაღაცა გახੁਰებებით. კაცო, 60-70 წელი ცხოვრობ და მაცხოვრებ რა ადამიანურად ელემენტარული დაвикმა ყოფილო და წავიდეთ რა ამ ქვეყნიდან ნუ. რა გამიჭירת საქმე ამ მითოლოგიით? ამიტომ კრიტიკა მართებულია, იმიტომ რომ ცხოვრება არ არის მითოლოგია და არ არის წარსული სიქეკვა. ცხოვრება რო მოველი, აი ამ ცხოვრებაში გვაცხოვრეთ. აი, ვინც გვაცხოვრებს ამ ცხოვრებაში, იმას ვენაცვალე. იმ თავრობას ვენაცვალე, რომელი თავრობაც დავნიშნეთ, იმიტომ რომ აწმყო ცხოვრებაში მაზიაროს გარდაცვალემამდე ელემენტარული ჩემ ყოფიერების რეალიზაცია მოახდინოს, ნიჩის არდაჩამიკetos, აი ეს არის მაგარი. იმიტომ რომ ყველა ტოვებს ქვეყანას. აგერ წავიდნენ ხო მედიან. მერე აქ ეკანაზე წავიდა თავისი მითოლოგიური სიუჟეტებითა და იმეებით. მე სწორედ ის გავაკრიტიკე, რომ ეს კაცი არ არის ქრისტიანი და მე ამისთვის ბიბლია არის მითები. ხო და სამწოთა კავშიში კიდე რა წვაწყობდათ, ეგეც გითხარით ე კაცი რა. არ უნდა რა კომუნისტების ხება გადავარდა ისტორიებში და. ძირითადად ხო ისტორიებში იყო ყველა გადავარდული. იმიტომ აწყოში მაშინ და გავაკრიტიკო. კრიტიკ არ შეიძლება, ამიტომ გადადი ისტორიებში. ისტორიაში იყოს უყელა. თელი ერი არის დღესაც ისტორიით ლაპარაკობს რა და ეს აწმყო ცხოვრებაში რო გარეკეთ ხალხი და გაუბედურებული არის, ვინ არის და منسلავე. თეთონ მაგრაგულავენ ეს მამის დანატოვარი შვილები გულავენ, გაკაპიტალისტდნენ. არაფერს არიხთიან, ფულებს აკეთებენ, როგორ აკეთებენ? კაცშვილმა არიწის. ხელფასი კი დანიშნეს სიმბოლური 6000 ლარი და სასახლეები უძღათ. დაჩებიათ ყველაფერზე 6000 ლარი ამას ამას წുടება 100000-იან მანქანებს ზიან 6000 ლარით როგორ იყიდე ეს მანქანა? იქ ხო არ დაფსვათ? მოგдали როგორ იყიდულობთ მაგას? ყველა ყველა კაი შენჩჩუქნიანი, იმას ჩუქნიან, ღარიბაშისაც ჩუქნიანაცო, კალაძესაც ჩუქნიან. კალაძესაც ჩუქნიან. აი ამათ თავი და ფეხერდ გააკეთა ფული ვიღაც საზღვარგარეთდან მოვიდანაკ და ჩადო თავის იმაში და გააფართოვა. დანერჩენები ანდო რა გულზე ხდებოდა ადამიანებს რომ ნახავენ და რა ყველა შეკრიტიკებ აი ეს არავის არ იმდობ ლანძღავ კარგად ვერ ლანძღავ კიდე. აბა რა გითხარა? სიყვარულობით არაფერი არ გამოვიტო. თამადები გყავთ მანდა და ხებადდებით ქოყანა არაშენებულა. ვაખોთ ერთმანეთი გუგული და მამალივით. ვაખોთ ე. იქნებ ამან გაჭარას. ანდა ასე وكიდე დაცინით იმას და და وين დაცინეს? რა დაცინეს? დასაცინე, დასაცინე მართლა ვარტ. ა खाली რომ გამოდის და ბჟუტურობს ამას რო სული და ეს უნაკიდე ახალგაზრდებს ეს გამოშტერება გვიണ്ടാ კიდე ძედა ბიჭო რა აი ეს რეალური გამოშტერება გადავიდა მისტიკურ გამოშტერებაში აი खाली რო ლაპარაკობდა მაგას ტელევიზორში რატო ლაპარაკეთ მაინტერესებს ამას პირდაპირ ხო ბევრი გაიგებს ამას და რა ვქნა თაბა დაშდაუკ რა ბიჭო ყოჩახ საღოლ აუ ატყופია? მე თვითონ მეც აუ ატყופს რა უნდა ტელევიზორში უნკურალი თუ აუ ატყופია? თუ ჯამთელია ჯამთელი კალი ამ სიშულელეს ნუ laparagobs. კამაჩი შევიდე? კამაჩი კი არა, უნდა რა, ცოტა ისეთი გაკრა რაღაც იუმორით. იქნებ გამოფხიზდეს. ასე რომ რა არის კომედიის დანიშნულება? რა არის სატირის დანიშნულება? პაროდიის დანიშნულება. აი, არდაცინი არ პრეზიდენტს, არდაცინი არ იმასე, პაროდია ქოება, დაცინვა საქართველოს. აი, პაროდია გადაცემები რომ მოდის კომედი შოუში. როგორ ფიქრობთ, რატომ არის ეგა? აი, რატომ არის ეგა? რატომ? იმიტომაც არ მოაჩინოს ის რეალობა რომელიც არის შეფუთული გააშიშლოს sarkazmების გვაჩვენოს რომ ის მთალობა რომელიც აშენებს კომუნიზმს ვერ აშენებს და დაცინიან მათ მიერ ფანტაზირებულ კომუნიზმის შექმნლობას და მაყურებელი იცინეს უბრალოდ ვერასწორებენ ვერაფერს იმის მიგოდ რომ თავრობა მაგადაცემს უყუროს და გამოასწורოს რამე არა dato-ვე ისე არის რა და აი გადაობა ზონეზია ისინი ფულს იღებენ და არაფერი არ იცולה შეიგე წარმოგიდგენთ ეგეთი გადაცემები. აგვაძლევთ ვარნ შოუ. ის შოუ გადაცემები. სადაც პოლიტიკური რა შარჟები არის, პოლიტიკური არაფ ის არაფერი არის ეს ის რა. ხო დაცინია ეგეც, ეგრე არის დაცინვა. არ არის სწორი, მოდი ლიტერატურული და თეატრალური ტერმინით შევცვალოთ ეგა. დაცინვა არ არის ეგა. ჟურნალი გამონდიოდიანიანგი საქართველოსი. რომ ცხოვრების გაყალბებული ცხოვრების რაღაცები გამოგვესწორებინა ამ ფორმით. აბა დედა ხო არ ვაგინებთ რევოლუცია რომ არ მოხდეს. თეატრის დანიშნულებაც ეგარი, ტრაგედიის, კომედიის, ფარსის, რა ათასნაირი ჟანრებია. ძო გადასარევია პირდაპირ რა. გამოეთებიან გამიგა, ვერ ვერ თუ განათლებული ხარ, შეძdataloader რაც დამალული ხარ, იწოდე და გაგიხმება თავი თუ განათლებულობას მალავთ. გამოდი და ამ ბაზარზე გამოვიდეს განათლებული ხალხი და შეე რაღაცები შევეჯიბოთ ერთმანეთს. ეს ძალიან icitiari. ი ყველა კლანჭი აქვს. ი არავინ არ გინდა. იმასაც მიმოწმობ. არავინ არ მოწოს, ვინ საფჯოთა ჩნობიერებით ისე გვაბრუნებს უკან. არავინ არ არის მისაღები, იმიტომ რომ საფჯოთა კავშირი დაანგარეს. საფჯოთა კავშირი დაანგრიკი, კიდე მაგ ჩნობიერებით ახალ გასოვა. გავუშვი რა ახალ გაზდები რა. რითვის გააგზავნე კურსებზე? რითვის ასწავლე ინგლისურს? ინგლისურიანით მარქსიზმს მიშენებენ კაცო? 갔다 იਰੇვით რა. აი ზერო ნუ გეწყენებათ ჩემო კარგებო თუ ჩემგან აი ესეთი سكაბრეზული გამონა იქნებ შეგანჭღრიათ. იქრა აბა სხვა მასავლეთ როგორ როგორ მასავლეთ გა ისწავლეთო კარგ რა მისმთქით. და რაც შეიძლება ძინააღმდეგობას ეგ ეხა ძინააღმდეგობა შენ თავში 100%-ივიცი. არიცი, არც მარქსისტული ფილოსოფია და არც ნმებული ვარ ჰეგელის არც ერთი შრომა რა გაგწაკითხული. დიამატზდა ის მოდი ას არიცი რომ ისე გაქვს თავში დიამატი და შენ გაგებაში არა ხა რა ლოგიკით კითხულობ სამყაროს. შენ შეეხე ძინააღმდეგობა ამდა მეცინა აღმდეგობა არ მიგიშウェブს ღმერთთან იმიტომ რომ ვერ გაიგებ იმას იესო ქრისტე როგორღაც ადამიანი როგორ არის ამას შენ ვერ გაიგებ ეს წინააღმდეგობა ამ შენთვის როგორ შეიძლება ღმერთი და ადამიანი ერთ ხო წინააღმდეგობაა აი ზე არც ზახიან ამას ამიტომ ყოლა შინაგანად არიღებს იესო ქრისტე როგორც ღმერთი თუ ამას არიღებ მის ჯვარზე გაკვრას აზრი არ აქვს ეს ერთ ჩაულებრივი ადამიანია ამ ეწამა თავისი და თეორიისათვის ასე და ამიტომ რა გავყვეთ შევქონათ ახლა კლუბი და ვილაპარაკოთ და მორალი გავავრცელოთ თუმცა ამასაც ვერავრცელებდით მაინც მამათ მაბლობთ მაინც ლესბოსელები ხართ მაინც ტრანსგენდერები ხართ და ეს მიდის და მიდის მორალითაც კი არ ახართ ქრისტიანები მორალშიდაც ვერ დაამტკიცეთ რომ ქრისტიანი მორწმუნეები ხართ იცავენ მორალს ქრისტიანები საერთოდში იცავენ ამას აიდან არი ამდენ აღირახსნელობა საიდან არის ამენეო ჯახების დაنگრევა? საიდან არის ბოზობა, ქੁਰდობა? მორალსაც ვერ ხედაგობს ეგ ეგ ეკლესია. თო ცოდვილი ბუნება გამორიცხული, საშინელება. ამ და ასეთ ადამიანებს შევაგონებ, შეიძლება იყოს და მოგიდა ხელი. ძველი ათქიმის პირველი ციგენის მესამე თავი თავიდან ბოლომდე მანディწება ჩვენი კაცობრიობის ტრაგედია. მესამე თავი თავიდან ბოლომდე ჩაიკითხა და გაეიასრე. და ამ ხმარი ლიტერატურა წიგითხა იქნებ თავი გაგინათეს და აღარ გექნება სხორკლიანი თავი. და ზოგს ბწელი თავი რო აქ. ბწელი გამიზელებს გასაგებად. და წინააღმდეგობა თქვენជា. და ესეც არისი ლოგიკის ლოგიკის სახელმძღვანელოში რა ლოგიკური ნაწარმოებები გაქვთ აკეთო და რა არის ლოგიკა ესეც მეხარ. ჩააწერ ერთხელ და გამოცანი რათა გამოჭუმო და ხმარამოვიყო. და შენტაში დაგიკრა და შენი მოწაფე ვიყო. თორე ქვისროლა იცი როგორი ვიცი? აქიდანაც შეიძლება სროლა. ქასროლია ნუ ხართ. და ნუ გვხვდება გულზე დუელი ხახტება გულზე ნაფტალინა ხალხი და icitra ari dzveli akhals vera ashenebs gamuri tskhulia akhals akhali jirdeba akhali sischli akhal gazdebi da ai amas gza unda gauxsras am eamqralebma khoda unda aghzardo tegeni tveni ganatlebit ki ara sabjuri anatlebit ki ara da wasadze skolashi akhali aragizdeba wasadze skolashi es marksizmemodis akhali marksiz neomarksizmi neo marxizmi kapitalistური წვებით და თავიშულებისთვის არის ექსკოლა. ხო, ვინც თავის ახლობლებია. არაფერი არ გამოვო. მაგითომ მანდედან ხალხი გამოიყრება და თქვენ ახართ მიზესი რომ მანდან ხალხი საშოვარზე გარბის. ა ეს ეს ეს, დამოგვაჭდნენ бурჟუა კომუნისტები. პარლამენტი ᱥავსია бурჟუა კომუნისტებით. ეგენი ყველა კომუნიستي აზრონებიტ, ყველა აბსოლუტურად. და არ გავაკრიტიკოთ, არ გავარჩიოთ, ესე იგი? აი, პიდაპრემიერი მეყო, გარჩევა არ ჭირდება. ყველაფერი ჭირდება გარჩევა. დებილებივით მივიღოთ ყველაფერი? ამიტომ ტელეგადაცემაში ირსქო ქალი რომ იცსა მოუსმინო და დაში დაუკრა, ახლა სიცოცხლეს რომ laparაკობს, თამარ მეფეს სული აქვს, ის არის და ქრისტე აღარ თაცმინაძია და საფლავებული. შაყირობს? ჯერ ერთი ქრისტეზე შეიძლება თუ შაყირობ, შაყილი შეიძლება, შენ idioto? და तू არ შაყირობ, ნამდვილად ეცახი amas? ნამდვილად ეცახი და რა ვქნა ახლა ეს მივიღო? არ გაგა შაყირობ, კაცო. აბა რა ვქნა? იქნება ამით ისწავლო, ეჭქუა. და დააცინვაო კიდე რა დააცინვა? ავანტყოფი გამოვიდა და ავანტყოფს დააცინით. გარეგნობა დააცინა ვინმე? მისი აზერბი დასაცინი არ იყო? მაგრამ მისი გარეგნობა არავის არ დაუცინია შეფერხმო ჩართულო, შედიცხირავ, ბტყელთავა ვინმე? მე თუ გააკეთა ფიზი, ამას რეზო ამაში ყველი აკეთებდა და თელეში ხები და თუსმენდით. პიროვნებას ჩარჯერებას ახდენ და მეტყოლებაში. აი ზოქს ეს უწოდო ახვლიკი, ზოქსისა, ზოქს ბეგემოტი, ზოქს ბიოციტენა. აი ეს იყო და იმაზე ხმას არ იღებდით. აი ეს ხალხი وينმე გააშაყი რა თუნდაც ჩვენთან კომენტარებში არავინ მსუბუქი ფორმით სიცილი და ღემელი და დაცინვა ეგა ეს შენი ახკმა ასეთ და იმის გამო რომ ბიბლია წაიკითხე კითხახა ბიბლია რომ წაიკითხეთ თუ გაიგეთ რა მე და თუთოდონ ბიბლიაში შენ გაკითხებს რომელიღაცა ხალბატოს თვითონ თუ წაიკითხა ეს ისულელები ბიბლიდანაიყო ა ეს ისულელები ბიბლიდან ისავლა როდის ბიბლიაში საწერია რომ იესო ქრისტე საქართველოსი არის დასაფლავებული და იესო ქრისტე სად არის საფლავე იესო ქრისტე საფლავე არ ცხობს იესო ქრისტე აღთგა საფლავე არ არის ერთადერთი პიროვნება რომელსაც საფლავე არა აქვს და მძველ აღთქმებიდან ორი კაცი შეიძლება დავასა ერთი განსაკუთრებული ილია და ენოში ეს ორი საფლავე მაგათი არ არის მიწածთან არაფთ აქვს იმ მაგას ესენი გამოიცვალენ აი ეს ორი ბიბლია გვეუბნება მას გჯერათ ასე და იესო ქრისტე და საფლავი? რეცბოდავთ. მააღდგომა? მა ამაღლება და რომელი საფლავია კაცო არ გამაგიშოთ. და ეს ახლა რა ვქნათ არ გავაშაყიროთ? გიკიშდებით, რა ჰუმანიستები ხართ ისე? ეს ყალბი ჰუმანიზმია გაგობა ჩემო. ქალი გიჟი არი თუ ნორმებიც ლაპარაკობთ, მაგრამ მაგის ტელევიზორში რა გამოსაჩენია და ამიტომ ამას ლექციას ხო არ წავიკითხავ? ბიბლია წამკითხული ხარც გაგდა ეს ქალი? ბიბლიაში წერია იესო ქრისტე სადარი დასაფლავებული და ბიბლია გვეუბნება რომ ამას საფლავი გააჩნია. რო შევიდნენ იქ უაღრაფელი აღარ ნახეს საფლავს. წაიკითხოს ბოლო ისენი მოთხევე מחარებელი. ასეთი დებილები როგორა ვართ? თუ ის ანსაცმელები დატოვა მან თაცმინაძე. ბაჩუჩემი და ფჩილები დააჭრეს იქა. აი ეს სიშულელები რო ისმის, მაგა ისედაც გამოთაყვანებული ერერ, კიდე ახალი გამოთაყვანებები გვინდა? მერე იყვის მავანი და მავანი ერთი ხალბატონი ნუბრაზობ ბატონერეზო წqmარათ უფრო კარგად ლაპარაკობდა მაბრაზები ხალბატონო მაბრაზები მაბრაზები და ემოცია თუ არ გამოხატე ინფარქტი მომივიდა კი არა რომ ინფარქტი მომივიდა ეს ამიტომ ხანდახარმ თემა თემა მაიძულებს ხმას აუმაღლო თემა მაიძულებს ხმას დაუდაბლო და რა ადამიანები ხოთა თავისებური გაგებით ეს შემოქმედი არსება არის და არ გაუბრაზდე აბა დავითავა გულშე გაფსკალები გულშე ეს მოდისაც არაბათ ემოცია და უნდა გამოვიდეს გარეთ, გამოვიდეს რომ გავთავისუფლდე, ნო ეს ფსიქოლოგიურად გამართლებულია, ეკითხეთ თუ გინდათ ფსიქე ექი ფსიქიატრს. ახახა გულში ჩამილა, გაგავშიფდე პირ. ასე რომ თქვენ ნუ შეშინდებით, მე რომ მაღლა პარაკობი ჩემო გულბატონო, ვინც არის ერთი წერცხومي და დაწყნარებული საუბარი მოწონს ხომ მე და}^{+\text{კარგად ხსენით თო და რაღაც დაწყნარებული რობრაზობთო ძალიან ისე ვარ. დიდი მადლობა შეგონებისთვის, მეცდები, მაგრამ თუ თემა თემაზია და მოკიდებული რომელი თემით ავდგები თქვენთან და თემა თუ ამაღelvებელია, ამაღelvულად ლაპარაკობ. ხო, ა რავი სან, საერთოდ მუსიკალური სივრცეში მოგისმენيات rame, ორკესტრებში როგორი არის, თქვათ, არის სიმფონია მაგალითად, მოგისმენيات, როგორი წყება, მერე მიდის კულმინაცია, მერე მიდის, მიდის, მაგრამ აა გუგუნებ, მერე დაბლო ჩამოდის. მეჩხუბოთ დირიჟორს ეს რა არის რა? ლაპარაკი ციგევია ჩემო კარგვა, გტარი კი არა ვარ მე, შევადანძი კი არა ვარ, დაბჭედა და დაიწყო და აი და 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 შეულა შულ ლაპარაკობს წყანარად. ბეჭო იყვირე ხოლოთ სიმართლე იყოს რა. იყვირე. ხო, მრეკეთ, ხალბატონო მარგალიტა, მრეკეთ, ხო, ციყალი, აი, ციყალი, მაგრამ მრეკეთ, გახსოვთ ის ფერი, მრეკეთ რა, ხალბატონო მარგალიტა რა. იმიშ დარტყმაც კი უნდა და, იმიტომ რომ აი, აი, ოღონ დამარტყი რა. კაცო. იყვირეთ, იყვირეთ, არ არის პრობლემა ხოლოთ სიმართლეს ყვიროდეთ. თორე დაწقرერებით კომუნისტები ლაპარაკობდნენ და იმიტომ დაწقرერებულ და გвихმარეს მაგრა. აი, შევარნაძე დაწყნარებული, არასოდეს არ ყვირო და მერე დაიწყო, მაგან დაqaჭეთ ფულები და მერე بغაო და იმازه, ხო? راسღრიალებთ. ისეც აღრიალეს ეგ კაცი. სისტემები. აშენე შიურლა შვილი, ტაპ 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 ტაპ, უბედურება, წავა, ბედნიერება, და იყითხეთ ძიგნები. აი, ეგ ლაპარაკობს პტარივით. და მე რა 20 წელიწადე ეგ კაცი არასოდეს არ ყვირი, არ ჯობდა ეყვი რა. ა რა უნდა იყვირა, რა უნდა იყვიროს ამან? მამათმალობის ის არის მამაშა. მამაკაცების მამაშაა კაცი. და შეგნებულად ამას ხო ესე ა გააფუჭებდნენ და შეიყვანდნენ, რომ აა ჭუმათ იყავი. მაგითომ იყო იგი, აგიხსენით, ერთხელ რატომ იყო მამათმალობა, რატო ამათს შეგნებულად დაშვებული. ეგეთ ხალხურ შეეყრიდნენ. და ეგ დავალება ქონდა ამ კაცთა. გიყურთეთ ბატონო, ეს გეუნები არ გიყურთეთ. გიყვარს კი? არ ამჯერა. არიცნობდა. შეიძლება საერთოდ არ იმردمგენები კა ანუ მრატომ არის კაცობრობა ამ მდგომარეობაში? მხოლოდ და მხოლოდ აი მესამე თავიდან იწყება ეგა. თუ კარგად არიცი ეგა, ვერაფერს ვერ გაიხა ძინააღმデგობარი, czymში და ძინააღმデგობას ვერ ხედავ შენ მან შენ თავში. ხო და გამოდი დამელაპარაკე და ჩამიწერე და იმდენ ძინააღმデგობას გიპოვნი და გიسابუტებ შენ საუბარში, რო გული გაგისკდება. და მე კიდე გთხოვ, czym საუბარში ძინააღმデგობები დააფიქსირო, ჩამიწერო სიტყვა სიტყვით და მე ანალიზო და დამეხმარო. ამაში უფრო პატის მცხებ და პირდაპირ გეტყვი შენ შემოგევლე მეთქე ახლა ეს კამეს როლეა ყა ეს როლა ისეთი ვიცი მე სროლეა ქანდაზე გესროლე ყაბი ყაბს მე სური მე თელები მასერ თელებს ამზადებს ესური ესე არ არის რაღაცა ნუ ორიგინალო რა ნუ გვხვდება გულზე ნუ გვხვდება გულზე კრიტიკა ძანს ძანსაღი კრიტიკა ცენსულის აი საცხოვრების საწინდარია წინ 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 ცხოვრება თუ გინდა ჯანსაღიერებაა აბარავ რო დავეკანტუროთ საზვთა კავშირი ხო თავის კანტური დაში ისკورا გამოიდოდა პიროვნება და მაგარი ტაშმანია იყო 8 საათიანი სისულელის ის ქთვა ბრეჟნევიდან შევარ და ტაშტუში ტაშტუში არავინ იგუგლებივით ისხდნენ არავინ არაფერს ხა ყველაფერი სწორე იყვის ისე ხო და თუსური იყო რა ზანგრეთ ეს ქვეყანა مين დაנגრია ხო ძალიანა თელმა იმაა გაიზიარა რუსების თამადობით და რუსებმა დაიწეს ეגה და აი ნახეთ ეს ამცხოვრები ჩვენთან ის იყო და ეხლა გვეუბნება ისევ ერთად ვიყოთ და ერთად კაპიტალი. კი არიან, კი როგორ არა. საქართველოს და რუსეთი კაპიტალისტური სისტემები ერთად არის. იქაც ძველი ხალხია, საქართველოსი ძველი ხალხი. პარლამენტში ის ეს ნაღარ ნუყარა ხალხი. ეს ნაღარ ნუყარა ხალხი და სანამ ესენი ικნებიან საქართველოს ეკონომიკურ ცხოვრება არ გაჯანსაღდება. ტყუილია. ფوار დაიქცევათ ორი ესე გამორეცხულია ამიტომ პარლამენტი ელოდება სრულيات ახალ თაობას რომელიც არ არის ძინააღმデგობაში არ იქნება ევროპული ცივილიზაციасთან არცეთ საიტში ძინააღდა ჩვენ თვას ქურან არიარსებს და ეგ დაკცევის ის დაწებელია 30 წელი ჯერჯერობით არ შეცერებულა ხო ყველაზე ესეთი რესურსები არის ეთნო რესურსი ამასcargarავს მოსახლეობა ოჯახები მინგრეულ მონგრეულია काबसे بولیარი მონაზვნებითა და ბერებით. ბიჭებს ადგა აღთქმას ადებინებენ, წოლი არ მოიყონოშული, ბერობა ეგარ. ეს ამ პატარა ის კიდე ესენი უნდა კიდე, რა ვიცი, რა უნდა გააკეთოს ახალგაზრდა, არ მესმის ნო? პენდებს ქსოვას დაიწებ. რა დროს ბერობანაა, რა დროს მონაზვნობაა. თოხები ეგერა, სხვა მაგალესს ირანელება და ეს ქალები ჩვენი მონაზვნები რა შემაკადგენათ. ქათმებს აშენებინენ, ინდაურებს თუ რა და ბაზარში გამოაქვს, მაინც არ აღუშავს. სასაუკუნეებში ბრუნდებით, ევროპულში სასაუკუნეებში სამონასტრო ცხოვრება როიყო? რამ გამოგვაჭუკა? აა, ნამეტანია რა უკვე და არ გავაკრიტიკოთ და ვინც ამას ხელს უწყობდა. რა, რა კიღა ეხლა ლენინის სახელს აღარ იძახით და რაღაცა სიმბოლოები არ არის ამიტომ ზურაბ კიგანაძეები და ესენი მაგარი ხალხია? მე მე იმას კი არ ვიძახი რომ მორალურად რაღაცა ქვასროლია იყო. მისი ცნობერები იყო მოძველებული. მითოლოგიით ქვეყანას ჩვენ ვერავაშენებთ. ფილოლოგია და ეს რაღაცა, ალბიმეცნერება, ეს არავის არ შეიძლება, მით უმეტეს საქართველოში. გამღენძილები ვართ. ჩვენ ტექნიკური პერსონალი გვაკლია. ჩვენ არ გვყავს გამომგონებლები. აი ჩვენ ტექნიკური ისა საერთოდ ნულზეა დაყваний. მწერლობა არის და კლიკი-კლიკი არის და ჟურნალისტობა არის. ამით ქვეყანა არ შენდება. და აი ნახეთ კომუნისტები ხელს გუწობენ ჩვენ ამ საპატრიარკოთი და ამით ერი ეთნოსი გაწმინدون ქართველი იმისაგან და მან გამრავლონ სხვა ერის წარმული, რომელიც მორჩილებას გამოუცხადებს მინ სათავეში მოვა. ხო და მან საშიშებას ხო გითხარით აზერბაიჯანული ეთნოსი წარმოადგენს. ჩვენ ვიყოთ ასე. ვაქოთ ერთმანეთი. ცათასასუბეულში გავუშოთ ხალხი. მასი მოიკალ, მოიკალეთ თავები და არ არის პრობლემა. ცათასასუბეული, აგერა ყოფილა ზეცერი საქართველო. ზეცერი საქართველოში ვინ არის პატრიარქი? მე არ ვიცი. ძველი პატრიარქები ეგ ჯხوبيცავა. შიოლაშვილიც რო წავა, ზეცერი საქართველოს პატრიარქი იქნება, ხო? აბა ეგ არ დაანებებს თავს ამას და ამდა ინდენის სისულელეებია რომ აი მითოსში გახვეული ერი, શું გამოთაყვანდა და როცა გაღიზიანდება რომ მოსmetsrat, რა შეგეხო? ესე იგი სწორია. და ბრაზდები, ხო და იმტომ ლაპარაკობ უფრო გაგაბრაზო. შეგანჭყრიયો. ხო თავს ვერ გირახუნებ რომ რაღაცა გამოფხიზდი, რა გძინავს? ვერ ხედავ, იღუპება ქვეყანა? ვერ ხედავ, ვის შემოგესია? წაგართვეს ტერიტორიები? შენ აგი კიკნაძეს მიტირი? ოთხმოცდაცხრა წელი იცეცხლა მაცმა რა გასავლად. ყველას ეხება ეგა. თავის ოჯახისთვისაა იკაცი იყო და მოგეთმა კარგად ამყოფოს რა პრობლემა. თორე გადაბულბულები გაკ რა მისი მითოსური ნარმოებები რაღაცა შუმეროლოგია. რა じゃ და ისინი მომცემია საქართველოსი. მითები დააშენებ თქვენ ახლა მაგ სახლებს? მითებით ვინ შეხორობს გამაგებინეთ ხალხო. როცა ჩვენ მითოსური ამიდან მოვიდივართ. მარქსიზმი აბა რა იყო? ვინმემ დაატკიცა რომ მაიმუნიდან ადამიანი წთაជា ატარეთ მაიმუნდან ადამიანს მიიღებთ? აი ეს ეს ხო აი ეს ყველაზე მაგარი წინააღმდეგობაა. აი როგორ შეიძლება მაიმუნი იყოს ჩვენი წინაipari. ამიხსენეთ რა. რა გონიათ ეხლა რა ჯორები ჩამოიკიდა და ჯორების წqed ადგით? ეგ ეგ თავში არა გაქვთ? აბა რატო აღწება ცრულებად თუ თავში ეგ არა გაქვთ და ქრისტე მიიღეთ როგორც ღმერთი და იგი სასავლებს არ ახთენს ჩვენზე? ქრისტას ვინც მიიღებს იგი თალიანათ მუშაობს პიროვნების ახალ ჩამოყalებს და გჯერათ რომ სულით დაბადება არსებობს გჯერათ აგი აღმოსავლეთ გჯერა იქ ეგრეთ თამარი სული დაბიოდა ის თამარი იყო თვითონ კი არა გჯერათ იესო ქრისტე რომ თქვა რომ ადამში სიკვდილი ქრისტეში სიცოცხლე ესე იგი ადამში ვიბადებით ბიოლოგიურად გენეტიკურად აესე მოშთამ და ცოდვა გადმოგვეცემა გენეტიკურად და იესო ქრისტე რომ მოხსნის ამას იესოში ყველა დაბადებული وقა ქრისტიანი ხდება, მხოლოდ არა ავტომატურად ქრისტეში ქრისტიანი ხარ. უნდა მეიღო შენ შეგნებულად. მასი ხდება სულით დაបადება. და ეს ახლა ვიცი მე ლაპარაკება არ ქრისტიანი არაფერი არ არის და არც გვარი ვიცი არ სახელი ვიცი რო ბატონო ვაზიჭეშმარი, რომელი ვაზიჭეშმარი? ვაზრის სიმბოლოო ისი არის და მევენახები იონის ახარება საკითხული კაკ. ქრისტე კი არის ჭეშმარიტი, მაგრამ შენ იმისი მითველი ხარ? ხო და თუ იმისი მითველი ხარ, შენ ძინა ღმერთებრივი კი არ მო დაინახო ჩემში? ქრისტიანული ფოხელობונה დაინახოთ და კიდე მო კიდე ციქსხელი ბიბლიას და იქიდან დამიપીरिसპირდი რომ მე რაიმე შეცდომას უშვებ ბიბლიური გაგებით. შენ, შუმერები ყვარებია და მითოლოგია და დარჩი მაგში ხელს არ შეგცი შემოკარო. მე კიდე გავაგზელებ ამას და თხונה მაგ, თუ გულყრა gak არ მოისმინო რა. ნუ ისმენ. ნიგაზალებს. რასაც არ მთა იმასა ვინ მომასმეინებს. რა, გაიძულე ფიქა, სკოლაში გატარებ თუ რა? რო დაგიჭერი ეს ბაბა და თენგიზასავით ესე მობილური და მადამეც მე მიჭიტინე ფაქა დაბლოკე ეგა და აღარ მოისმინო და მოაუსმენ არა მაქსის უელებს რა ვინゲუნება რომ არ მოუსმინო ძალით შემოდი ვარ Facebook-ზე რაგიდერამე შემოგეჭერი და მამამატე გიყარი გამოიწერე გეღება წები rame მამხილე მაგაში აქეთ მეტენები ახადა უიმე რა არის ეს რატო ლაპარაკופესე ნუ უსმენ ყუდა ნუ უსმენ დაბლოკე რამდენ რამე ამოდის იქა მე ყველაფერს კი არ უყურებ. არა, დღედაღამი ზიხარ ჩემ იმაზე და გულზე იხევი. სასწაულია პირდაპირა. მეტი რა გასავლო? რაც განერვიულებს, იმას არ მოუსმინო. აუ ამ რავი რაღაცებია. ათას რაღაცა მე მე ვიტუბის მოუსმინო? დააჭი კიდე არის რა, არის მაგ საფსია ისენი. ზურაბი კიდე არა, სამუღეთ დღედაღამი უსმინა. ვინ გიშლის მაგას? გეუნები არ მოუსმინო? მაგრამ შე rato მიგრძალავ ჩემი აზრი გამოთქვა ნებისმიერ მოვლენაზე საგანზე ადამიანს. კომუნიستي ხარ? და ბიჭო, რა ტიპები არიან ის? არ ამოცანა არ არის, ჩემი ადამიანის გადაჭიგვა რა და თუ შეცვლის იმას დამოკიდებულებას, მე შევცვლი დამოკიდებულებას. მაგრამ მე მაიც შემეცნებას აბღალატობ და ამიტომ აი რომ ჩემი ის არის რაღაც რა რომ დემდე იქნება ეს. აშკარად ახალგაზრდა ბიჭი არ უნდა იყოს ესეღა რა. tsvelia da zura q'ikanaze skebilebititsavs ra tezon zura ra ga vaketia amitsan ra tkvi ro mitologia avxseni ra da ru ra gulze qvt'ebat q'elap'eri q'wertxebs ratu an akaki georgadze ratminda sabq'ota adamianeb khalkho eseni ariaan mozvelebuli ai romeli akhalgazda usme samas mainteresebs ra kho rogoritskhovreba ari itsit kho rogor ai tekhnikuri chkhovreba ari tekhnikas tan avart ai ai rogor mo vargues rashi gamoviqeno is mit'evri ეს ისე იყოს, როგორც რაღაც ალექსები. ლექსი კიდე კაი ლექსი რაღაცა ესთეტიკურ გრძნობებს აღძრავს ჩემში და რაღაცნაირად, თუმცა ზოგი ბევრი ლექსიც არ შეიძლება ლექსად. სიტყვებია ესა და რას ასახავს კიდე კაცმა არიცს. აი მითები, კარგი, აა, ბერძნული მითები ვისწავლე. აი თან გელაპარაკებად კაცი, რომელიცაც აქვს მითები იმის გამოსწავლოდი ხელოვნების ისტორიას და კიდე არი და იმ კულტურასთან ისტორიას რო ვსწავლობდი, მე მითი ძილნაყარი იყო. ხელოვნებას ისე ვერ გაიგე. და მიუხედავად იმისა, მე ეს მითები არ მითხა. მაგით ვერ ვიცხოვრებ მე. ხო, მოკითხულობდი თავის ძروزს. რა ვიცი, რომელ ციგნებს მე დავიყარე ყველაფერი, ანტიკური, ენციკლოპედიები, მთელი სოფლიო ხალხთა მითები, მთელი ხალხის. ეს დეფიციტი ციგნე როიყო, чем ბიბლიოთეკაში ითო. მთელ საბჭოთა კავშირში გამოწმულიყო 10000 მეტი არა. აი მე მქონდა ეგ 2 ტომი გზარმასარი. ანუ მე მეყვარდა რა მითები და რო კითხავთ დაგესვათ, ვერ გაგხსნით პასუხს, რატო კითხულობთ. რაღაც აი ფანტაზიას გააყივებს? შემოქმედი გასაგებია. შემოქმედე ადამიანებს მითები კითხულობენ, წერლებს განსაკუთრებით, რომ მითოსური წარმოდგენებით რაღაცა რეალობა შეიტანონ და აი რაღაც აი მითო მითიური წარმოდგენებით რეალობა წარმოაჩინონ, ისე რომ ხიფათში არ ჩაიგდონ თავი. მითოს ამოეფარებოდნენ, რომ კომუნისტებს ომი არ დაეწყოთ მისთვის. რა ჭეშმარიტება პარაბოლებით, მითებით და ეზოპეს ენა მასინალი მესაგები როცა სახელმწიფო პირდაპირ ვერაკრიტიკებ მასშენ. ხო ეზოპე. ასე რომ დღეს ახლა ჩვენ მოგვიწოდებენ ყველაფერი სიმართლე თქვათ, მოგვიწოდებენ აზროვნების თავისუფლებისაგან. აქედან უკვე მითები მოძველებულია. თუ შენ მომეცი უფლება, რასაც ვფიქრობ, ვილაპარაკო, ხო მაგარი რამე, აღარ შეიძლება მითებით შევნიღებო ახლა ჩემი ჭეშმარიტი ლაპარაკი და პარაბოლებით გელაპარაკოთ. მაგიტომ არის რომ ძალიან უბრალო ადამიანებს чем საუბარს გebuloben უბრალო არ ვნიღბავ ამას რაღაცა მეტაფიზიკური წარმოდგენებით რაღაცა სიმბოლოებით მოკლედ იგავურად არავლაპარაკობ არ შეამოვნებს რა ადრე ახალგაზრებში შეამოვნებდა ეგ ამიტომ საბჭოთა კავშირი იყო და а яме упоро ветანებოდით маг литератураს და მეძერეთ აბარისი სიმბოლოა რა არის თქვათ იგივე აი რომ წარმოადგენდნენ теаტრის სპექტაკლებს აი ლურჯის ხელების ციტელ ბალახზე იგივე აი კავკასიური царცის წრე იგივე შვარცის ვარიანტი თეატრალური სპექტაკლის როითქმებოდა აიgek პარაბოლურად იყოサブჭოთა კავშირის კრიტიკა მაგრამ ამან რამე ნაყოფი გამოიღო შენ ამას აკრიტიკებ მაგრამ რას მთავაზობ მის ადგილზე რა უნდა იყოს კრიტიკა თვითმიზანი თუ არის არफैერ აღგეშულება. აი, როცა სოფხედულობა ტოტალური არის საქართველოში, კერძოდ ეხლა საქართველო გაინტერესებს და ეს არის მატერიალური და არვინისტური, ტოტალურია, ტოტალური. დასავლეთში არ იყო ტოტალური, ეხლა ხდება მისი ტოტალიზება, თელ უმაღლეს სასწავლებლებში. რა განაპირობებს ამას? ეგეც გითხარით და გიდამთავრდება ეგეც გითხარით. აი ბიბლიისა, მაგრამ ჩვენთან იმ დროს დასავლეთში არ იყო ეგათო, იყო იდეალიზმი, იყო ქრისტიანული, ისეც იყო ეს რა ქვია, ინსტიტუტები ეს ახლა აღარ არის, ერთზოთ ამერიკის შერთავული შტატებში აღარ არის აღარაფერი. უბრალოდ გამოიყვანეს იქიდან, გამოიყვანეს, ესე იგი, გამოვიდნენ ესე იგი, პაიმიდან, რა ქვია, სენატიდან, კონგრესიდან, უმაღლეს სასწავლებლიდან, სკოლიდან და ბაღიდან და დარჩა საბ პიპირატი რაღაც ნაკვეთში არის ვიღაცა პასტორი და თავის ახლობლებს ბიბლიას აცნოს. იქაც კი შეიძლება და ლიბერალურად გარდაქმნეს. ნუ 100%-ად არ არის ახლა ყველა ლიბერალური ქრისტიანული გაერთიანებები ამერიკაში. მაგრამ შორც არის ის, რომ ყველა ამ ეგ ღელოტება. 100%-იანი და ვიცით რატომ. ამიტომ ჩვენ ახლა საქართველოს უძლპარაკობთ, აი საქართველოსი ახლა ძლივს დადგა დრო ადამიანმა გულში რაც აქილაპარაკოს. ამიტომ ხომ მეუნებოდი გულწრფელობა, ხომ და გულწრფელობა პარაკობ და გულზე რატო ხდება? არ გიხარია რომ არ გატყופებ არაფერს? აი რასაც ფიქრობ, კიკანაძე იმას ვიზახე. შენ რატო ხარ ცუდად? აბა მოგატყუო? ხომ კარგი რაღაცაა რომ თავისუფალი აზროვნება, თავისუფალი ფიქრები განცდები დავაფიქსიროთ, ხო? და ისეთ დანეზე გავიდა ზოგიერთები რომ თავის პირად ინტიმურ რაღაცებსაც არირიდებდნენ იზახიან. ესეც მისასალმებელია თუ მინდა მე არ მოისმენ. მაგრამ ხომ კარგი ადამიანი მაქსიმალურად ის შეეoucaultunat პირებები რომ არაფერი არ დამალოს რა და გავიგებთ ვინ ვინ არის ესე და არჩევანსაც გავაკეთებ როცა თენგო მე არ მატყუებს როცა მე არ არას არ მატყუებსა ყველაფერს შემეცნების თواسაც ისით მე არჩევანს ვაკეთებ მოუსმინო თენგოს თუ არა და rato შევაგინო თენგოს იმიზე რომ ამას rato ლაპარაკობ მადლობა თენგოს რო გურწეფელს ლაპარაკობ რასაც ლაპარაკობ და მე არჩევანს ვაკეთებ ან შენთან ورჩები თანაზიარად ამ ქშორდე მაგრამ არ გესური ქواس, ეს რა თქვი. ამით ესე იგი შენ გაიძულებ ისევ წვილებში შეგიყვანო. გამიგეთ, რაში შეਊცოთ ერთმენს ხელი? წავახალისოთ სიმართლე, კარგი რაღაცაა ხალხმა. ძლებს მე მეღირსა, ის რასაც ფიქრობ იმას ვულაპარაკობ. საბჭოთა კავშირიდან როინგრეળો და რო დამიზახა განათლების სამინისტრომ და სკოლაშიდაც თხოვა საათების აღება არაკვავ სპეციალობები, მე ვთქარი, "დარწმნებული ხართ, რომ ჩემი აზროვნება მისაღებია?" Росла паракопоре ის დაიწყო პერესტროიკა. კაი, არა მაქვს პრობლემა, მაგრამ რაღაც ეჭვი მეპარება მეთქე. და მოგიყევითა კიდე ხო არ მოგიყევით. ასე საлекციო საათები ინსტიტუტში. რექტორმა დიდხანს წოჭმანის მე რეზოლუცია დაადო რომ მე შევეშვი ლექტორად. გვარი ბაქრაძე უშილ და ხელს რატომ ყაც. ხო, აი აი ინსტიტუტში მაგალითი ვერ გეტყვით ამას. თელერიგის მიზერებისგან არაფერი არ თქვა, მე თვითონ თქვი ვარი მე რე 8-10 წლის მე მიდივარ საზღვარ გარეთ მეთქე, მაგრამ სკოლაში დირექტორი მეუნებ ამას, შეშინებული. და მიშელიც ხელს რო რა შეიძლება არის, აი ესე ნულაპარაკო რა. შენ რა გუწფელი ლაპარაკი არ არის მისაღები? აი ესე ილაპარაკე არ ჯობიაო, თან მეგობრულად მოსიყვარულეთ და შორეული ნაცნობ ნათესავის ვარიანტი, მე სიყვარულა და აი რა სიღრები თან ესე მე ჭყადა რა სიღრები, რა წიროა ჩუმადა კაბინეტი. აი ეს რა იჭი გი საფული აიღე რა え,뭘 착하리. 아, 참 사과할래. 자아. 아이 고집한다. 그러니까 რას აკურე რა რატო არ გავაკეთე, 그러니까. ჯერ ერთი არ მაწუხებს. შერი არ გყდები. მეორეც შერიც რომ მოყდე, მაინც ეს ხში მო გააკეთო ფულის გულისთვის. მაშინ რაღა არ კაცობა მეເວღარ გქავი. ადამიანობა რაღა არის. გეუბნები თელი სიამონებია ის არის რომ მე ვლაპარაკობ იმას რაც მწავს, მჯერა. ფასისულ ეს გვარვასავლა თუ ეს ნაკופები ლექციის ნაკופები აირეკლება ბავშვებს ან ერთმეს ცემენ ან ვიღაცა კლავს აუპეტურებს მე არავარ კარგი ტიპი და უნდა მომხსნათ. ის გვასირამე მითხარით მომხდა რა აქ ესეთი რამე რო ჩემი ლექციიდან გამოსულა ა ბავშვებს ანეჭხუბოთ ან თქვენი გენება რაც მე მოვედი თქვენ გაგენებენ მთქი ვერ დაასახელნა. ვერც იტყოდი არიყვე ეგა. ხო და ესე იგი ეს მარტო იმიტომ რომ შენ ეს არ მოგწონს შენ შეიძლება ნული ხარ და პრობლემა შენជាა. მე მიკرجعალო ბრო, მე ვილაპარაკო შენსავით. მატყუარა როხარ. და მე გეშიმეა, შიშით აზრონებ. მაშინ ჩემი თავისუფლება ეკარგებოდა. მე არ მიიღებს ჩემი თავისუფლები შეძღდე იმ 60 მანეთად რომელსაც შენ მაძლევ. 60 მანეთი კი არიყო იმ სკოლაში. მაშინ. მაშინ кайפול იყო პრინციპიში, მაგრამ რადმინდე? ამdevkitა წამოვიდი გავუხარდა. ესე იგი რატო გავაკეთე გეტყვით? აი გამიჭერდებოდა რა, აი ეს დაწერილი წაიკითხა. არასოდეს არ წამიკითხია სხვისი დაწერილი რა. ერთხელ შემოვაჩითოს ინსტიტუტში და არა რა, აიკიდან ჩამიკレス თვა გამიცხარა იმას აკენიო რა. შემეხვეცნენ. მე თქო არ შემიძლია, ძალიან გთხოვ რა. არა რა არის ეს მე მე ვილაპარაკებ რა. არა არა რა ესე და გადავახდი, გადავახდი და სწრაფად გავახარი ბავშვები სტუდენტები და ჩავიკითხეთ სამართ. ერთი შემთხვევა იყო ასეთის პირველ კურსზე ვიყავი მაშინ სააქტო დარბაზში, ეს რაღაც ღონისძიება იყო. მე არასოდეს სხვისი არ მილაპარაკი. ეხლა ცესე ვარ. რაც მე არ მцамს, არ მჯერა არ ვლაპარაკობ. წაკითხული ციგნებიც მაქვს ბევრი. ხო, უსმენ სხ્વાસაც. როგორ არ უსმენ? კი განაძე წაკითხული მაქვს და მოსიმერ ეჭუ ეჭერ შეიპაროთ. როგორ თავის დროზე ეგ ციგნი ჩემი მეგობარმა ა მეზობელმა რომ გამოვიდა ეგ შუმერების, ქართველი ის არის ფილოლოგიი იყო ის კაცი, ქართვლიენის მასწავლებელი დირექტორი აი ეს ინგლისურადაც არ წერით კი განაზე მაჩუკა, იმიტომ რომ საلودა ფილოლოგიაზე და კიდე არიнда მე მითოლოგიაზე და რაღაცას კეგლიქსიას ეკითხულობ და იქ აკაკი შანიძის გოგონა ზехаლაჩანიძე იქ მწერლები, აი ეს კანტორა იყო მაშინ მათ და ჩემი მეგობარი სწავლობდა ფილოლოგიაზე და კიდე არიнда იქ სტუდენტი სტუდენტი იყო მისი და გქონდა ეს წარწერით ვეუბნები ეს მეთქე რაში გამოგადგება حرامაგარია ის პერიოდი მეც ეკითხულობ მაგრამ აი ხა ჰონდა ვიყო გულწრფელი საკუთარ თავთან არაფერს მომცემია საერთოდ მე ციგნის საკითხო არ მინდა თუ ჩემ მე არ გამზარდა სულიერად ან პრაქტიკული რჩევアドარიგები არ მომცა რა თმენა კითხოა მე ვერ გავიგე რისთვის ვიკითხო რომ სუფრაზე მოუყვე ამბები და თამადობა მુંჯათ უჯობელია ვიყო გაცილებით მირჩევნია დუმილი ლაპარაკის გonisვის ვიკითხო ესა ხო და ვეურები ამას როცა ვიკითხე აბა აბა რა მოკცა ამაში ამეთქე პლანსის პალანისება ხო შიგადაში გააბოლებდა ხო. აი რაა მერე შუმერები, აკადები, ეს აღმოსავლეთის ისტორია, რომელიც არ არსებობს მესამე ათასწლეული. მეორე და მესამე ათასწლეული, რომელიც გამოყენებულია ბიბლიური წყაროებით. და ეგ გავლენილი მაქენ, ოდალომოურთან და რა ვიცი, 1000 წელები მგვასავლიდნენ. ხო, ماشي, ხო იცით ეგ ის ხალხი. ჩამოსახო, ახლა მე ვინმე მე ვინ მასავლიდა? ყლა იყო აი ჯმაღალჩინოსანი. მე ვიტრაბა ხო მით მე ვიყავი, ან სტუდენტი, ამი სტუდენტი. მე მაგეთ ვიტრაბა ხო? არ ვახსენებ მაგებს და გული გაუცხლებთ ისენი ახლა ჯოგოგერტები ცოცხალი არ აა ეს ჩვენი სტუდენტია ყველი ყველი გამიზდია უგან შეთხო და ვიღაცა თვათ იგივე პეტრე შარია იგივე მამია დუდუ ჩავადა ისენი ყველი გაგვიზდია უბრაში ნახე თურმე ეს როგორ შემოპარულა ჩვენთან აბა რა რა რატوار გიხარია აბა გაखोდა გაديدო ის როგორც მე გამოჩდა ჩავაბარე ნიკო ჯაშთან ის წore იყო ის წורה იყო. წავიdevkithe, <imit> უცებ რაღაცა მოუყებ და ხუთენ დამჭრა, ბიჭო, გამოედი და ეს დებილი ვინ არის მეთქი. ჩემ ესთეტიკა თურმე ყფილა ამისი. ეს ხო პარტიული ნომენკლატურა. კაცი რომელიც მეონებად ნი ეს წიგნები რა devkitulbes არ შეიძლება ნიჩე შოპა. აი და გამომაცალა იღლიდან. ხო წიგნი გადაშალა, რა არის ეს? გახვეული მქონდა გაზეთში. ა ეს არა. კაცი რომელიც ბატონო نيكოლოზ რო თარა არა ბატონობით მომმართავ. ამა შეჩემას ხო არ გეტყვი კაცო გონებაში ვიზახი ჩემთვის ამ ხანაბუნდა უთხრა. აი ეს ეხლა სატრაბახოა მეგობრებო, კაცი იყო პროფესორი. ჩემთვისი პროფესორი კი არა, შიბლა იყო. ბჭო წეგნის აკითხვაზე მიერ დავა, რა წო ეს მაინც ამიხსენი. შევინიღბო, მოვე, არ მჯერა, არ მწამს და რავქნა როგორ მოგიყვე ის რაც არ ვიცი, რაც ვერ ვერ ვისავლე. ხო, სწავლასაც ხო რაღაცა გაგება ჭირდება, ვე არიღებს ეს ჩემი ტვინი, დებილი ვარ რავქნა. და თუ ჩემსას ვიტყვი რატომ იწერ ორიანს და როგორც კი ეს ჩავიკითხე უცებ და მოუყევი გამაჩერა აი ასე უნდა მეორეც უფრო აი ნახე მაქრძემო ნახე და იმას ნიშანი არ დაუწერა და გიგინებ-გინებით გავარდა გარეთ ხო მერე იმალო შო ჯახი ყავდა იმას და ჩააწყო საქმე მე კიდე გამოვიდე და ვიძახე ინერის სულელი მთქი რა და მეუბნები ამხანაგს თანაპო ძა რას რას ეჯიბრები ამას რამის გაი გაიტან რასაც ირვა კანტი ჰეგელი ესე ამან ეს გითხრა დაგურიკა თავის უელურ ციგენი. ბიჭო, გადაგიკითხე ესე ჩემსავით რა. მე ხო აი ნახე, წინა კა წინა კაცი უკანას ხიდიაო. როგორស្კი ვნახე რომ იმან უდ იც რა კარგი რაღაცა დაიწყო მე ბიჭო, ესთეტიკა არის, მართლა კოჯაშის ხوار არის კაცო. თბილისის რედაქტორი იყო მაშინ ცეკას დონე ხო იცით როგორ არის. და აი ესეთი ხალხი ბიჭო პროფესორები როგორ ახარა პროფესორი ხარ ლათინური სიტყვა არის მასაობელცნიშნავს. ბიჭო, რას მასწავლე მარქსიზმს? ვისაც უნდა მეიღოს, ვერ ვერ ვიღებდი ამას რა. ამიტომ ჭუბი არ დამწყია.აცუნობა ჩავაბარე, მოვიშო, მართლა ჩავაბარე. არ დავიტომე ჩავაბარ. ამ ხალხმა დატოებული აქვს. ძალიან ბევრ ხალხს დატოებული აქვს, არ ჩაუბარებიათ. აი ეს ხალხი, რომელსაც არ ჩააბარა და დაიტოვა, დღესაც მართავს საქართველოს როიცოდეთ. მაგითომ არი პრობლემა. эжура کېګناдзе کې دې адамიანებს ხო არა ძალიან კარგი ადამიანური ურთიერთობა მქონდა იგევე ნჯაჭდან და ლაიმარჯობა ეს ეთიკა ეს ეს სოციალური სოციალური დეკორიუმი არის რომ აბა ხوار შევაგინებ კაც უფროსია მაგრამ თავში რაგისხია rato масаჭურისებ ხო rato მიკრძალავ ამას იმას rame დავაშავე ესე იგი რო ციგნის საკითხો დანაშაულია მ ადამიან შეიძლება ციგნის საკითხოს ესეთი უდანაშაულობა აშე რო გაიხსნა ეგა გამიხარდა მაგრამ არაფრით არ დავიჯერე მე რა არავითარ ესე მალ ეს არ ხდება და გამართლდა დამემტკიცა იგივე ინსტიტუტიც მართალია დაინტერესებული იყო ყველა მოცა შეიძლება სხვათა შორის ახალგაზრდაები შეიძლება ინტერესი შეიძლება მე დაუცთი სკოლაში რა სულ ყველა აი სულ ყველა მე აღმე მეშვიდე მე რო მეცხრე მეათე ერთად იჭიდენ ჩემთან სხვაგან გამორბოდენ და ჩემთან მოდიოდენ აცდნენ იმას ქუჩაში აღარავინ აღარ მიტო ეს სიახლე, ყველა მოწონს ისიც, ეს გულ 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 წფელი საუბარი. მე ეს კა გაჩება მთელი რიგი რაღაცების აილია ჭავჭავას, აი რა ახალი მდგომა. მიტომ რომ თუ ვიწყვეთ ახაცხოვებას, უნდა დავიწოთ ცნობიერებიდან. რამის ახალს კი არ ვიძახი მე. ეს გაიარა ყველა. ხო და მარქსიზმის საშინელება დავხატე. რატომ არის ეს чуდი თუ არის? ვინ უნდა იყოს მარქსიზმი? მარქსიზმი რა არის? აი ამაზე გრაფიკულივითაც დაფაზე გამოსახავდი ხოლმე. ესე იგი, როცა შეიმეცნებ ამას, შეიმეცნება მოქმედებას კლავს. რას ნიშნავს ეგ? როცა ჩემში მარქსizmi შევიმეცნე, მოქმედება მოკლა იმის მიმართ, ვინც მარქსი იყო ჩემთან დედას აღარვეჭობები, რატო ხარ კომუნისტი? და სანამ მე არ არ შევიმეცნე, ვეჭობები. ამ დროს მე ვარ მარქსისტი. ესე იგი, მარქსისტული ჩნობერით მე ვეჭობები მეორე მარქსეს და ქვეშეცნეულად მისი ადგელი მითხა მე. მე მაქვს უფრო პრეტაზე მე უფრო მაგარი მარქსისტი ვარ. ან მე შევიმეცნე რა ეს, ჩემში რა მოკვდა ამის გამავლენა პრაქტიკაში, აი მას ვასავლეთ სვას. რათა არ შევაგინოთ იმას, ვინც კომუნისტია. არ წავიდოთ, ეხლა რა могდა რა, ნახეთ რა, საქართველოსში რა могდა. კომკავშირილები აუჯანდნენ კომუნისტებს. შვილები мамებს აუჯანდა. შვილები დაસ્કუდდნენ სათავეში და არაფერს არქმლიან. და ევროპას ეტენებიან. ბიჭო, შეტენვით ვერ იცხოვრებ. აიკიდან რას გთხოვენ, როგორ არის, რას გვაწვევიან, როგორ აუღოთ, აალღო, ამას და პარალიზე, აუ სულის ხსენისათვის საჭირო ახლამინც სახთო წერილის გარკვეული არა ძალით მოხება, არამედ დატოვო თავისუფალ უფლებებშია, ადამიანი თვითონ მივიდეს ამ sakit-ក្តთან და თვითონ გადაწყვეტოს და თუ وينメს ძლიერი ინტელექტი აქვს, ბიბლიური განათლება ეს წიგნი კაგვაცნოს თავიდან ბოლომდე, მადლობა, ღმერთს ასეთი კაცის გაჩენისათვის. ეს თვით იყოსურა კიკანაცე. აი შე მშომერის მითოლოგია შეისწავლა ნაწერილობით, რათმენოდე სიסულელე, კაი, ამას ქონდა თავში. ეხლა მე უნდა წავიკითხო ეს. პრაქტიკულად ეს რო არაფერში არ ამადგება, სულს არ ამადგება, ცხოვრებას არ ამადგება. მხოლოდ იმითონ რომ თავი გამეთავისუფლე მარქსისტული ლიტერატურის, მაგრად ეს ვიკითხო. პირიქით მარქსმ ისწავლე. ბოგურისწავлец აიქითხო რა დაავადებაა ეს დიაგნოზი შენ თავში არის ის რაც გარეთ უყურებ და აგინებ? ისე ლენინი ზეგლი რომ ხსენე ის თავში თუ აქვს? იმ დამტრევით rame გამოვა? შენ გახსოვდეს რომ ის თეორია შენជា პამიატნიკ პამიაც ფუძე არის ხსოვნა. ქართლები ეტაკნა ლენინი ზეგლი დამტწრეს ეგონა დამთავრდა ეგა. და აღელ ნორჩილენილები გვიზიან મત პარლამენტში. აბა ვინ არის ეს კუპონა? ის გოცირიძე გონია თის არის? ეს არის მარქსისტები, ਲੈ ნინელი ათეისტები, бурჟუა. ვინ არის ღარიბაშვილი? აი ღარიბაშვილი ვინ არის? მარქსისტი. აა, აი, უნა ხამარანახა. ბიძინა ვინ არის? ზეინკალი, მარქსისტი. თან კიდე როგორი მარქსისტები არიან ეგ, იდეალისტები კი არა. აა, Gare mahoro, აი, აღალიდონი. თან მარქსიზმი, მართლობაში დიქტატურა. ანონიმის კი არა პიროვნების, მერ მადარა პიროვნების დიქტატურა, გამსახურდია, შევარნაძე, სააკაშვილი, ბიძინა. არ არის ამ პიროვნულ დიქტატორები, რელიგიაში ა ბატონო, რელიგიური დიქტატურა, დიქტატორი შიოლაშვილი. და მისი ხელქვეითი მუდლები. არ არის დიქტატური? სხვათა შორის მონასტერი, ესე ფილმი გადაიღეს და სამი სერია დადებული და თავიდან ცოტა ისე უყურებდი, ცოტა ისე რა აგდებულად, მაგრამ მე და მე ჩემი ცნობისება და ინტერესთა მაინტერესებს რა გوارალი გადაღებული აკებენ ახლა რუსები ამ რელიგიას კრიტიკა არ ჯერ სამ სერია არის ყოველ ყვირა შეიძლება ხო და მაინტერესებს პარალელიზ ესე იგი ცხოვრება და აქეთ აქეთა ცხოვრება ქართლ ისა ხალების მონასტერი მონაზვნები და ბერები აქეთ კაცების იქით ხალების არის ამაში და იქ არის დიალოგები ხო და აგ მოხდება ერთი გარემოდან პიროვნება ხალი რომელსაც დაძდვენ და გადასარჩენად შეიძლება შევამ კაცების შაში და იქიდან ისინი არ გაცთუნო და ქალებში გადააგდებენ. ახლა იქ ხდება მთლიანაბარი. მოგhled ბოლომდე ფილმი არ არის ჯერ დადებული რომ გავიანალიზო ესა და მისი ავკარგიანობაზე გელაპარაკოთ. მაგრამ რაც უნდა ხე სამ სერიაში ჯერჯერობით მაღალი დონის დიქტატურა რელიგიაში რა. არაფერი ცრულება. ნახოთ რუსებმა გაართვეს თავი კრიტიკულად გადაიღეს ეს თუ პროპაგანდას უწევენ, რომ ეს უბრ оро კარგი არის. მართალია პარალიზი ისეთი ცხოვრებიდან არის, ხალი რომ იქით გულაობენ იქ საზღარგარეთ მაგარი და აი მეებს, აი მეებს ამ ნარკოტიკულ საშუალებებს, თელირიღი რაგაცებია. და იქიდან, gareდან ტიპი რომ მოხდება მანდ და რა წინააღმდეგობებს აწყდებდა მაგალითად მონაზონს ხალს მუცელით კივა წამალს არაძლევდა ეს გაგიჟებული არის 30 წლის გოგო არ ちゃう გაუ გაუ და არაძლევენ წამორც რა ეს ესენი ეს დედაოები დი დი დედაოები ვინც არის დე დიქტატორი ამ დროს შემოთ კომპიუტერს უყურებს ტელეგრაფსაცებს ამათ ყველაფერს უკძლავენ ნახეთ ქართული სივრცეში ასეთ რამეებზე ფიქრიც არ შეიძლება მაგითო მეტყვით რუსეთს ასე თუ ისე 145 მილიონია ეშელება グローბალიზაციაში აუცილებლად შეიძლება ეგ არა დაიღુપება მეტყობ მაგ ხელა ტერიტორიას ესენი ვერ მოულია 13 მილიონ კვადრატული ტერიტორია ძალიან პატარაა ხალხი ხახნო. ძალიან ძვირი ძდება ამ ხელა ტერიტორია. მაგალითად, დიდ მანქანას თუ ხელფასი არ აქვს, ვერ მოუვლით بنზინს ხური პავს რაღაცას, სერვიზით ძვირია, ბევრ სახლს, ბევრ ოთახებს 100 ოთახს ვერ მოუვლით თქვენ თუ ფული არ გაქვთ. ხო, უნდა გაიხსოს სახლი. დიდი სახლს ჭირდება მრავალ სულიანი ოთახი. თორევა ხო, 10 ოთახი და 2 კინკილა კაცი. გაჭყნები წელში, ფინანსურად თუ ეს რაღაცა სტატუსი არის და სტეიტმენტი. ხო ამიტომ რუსეთს 17 მილიონ კვადრატულზე მეტი მეტი და ამგვალები მე უფრო მეტია 17 მილიონი და რაღაცა. აი უზარმაზარი ტერიტორია. ხანდახან დაფიქრეთ, აბა არ კიდე ამას მოუარო? დაუსახლებელია. და აი ამას თოფებით იცავენ, რაკეტებით. არ გამოვა რუსო. არ გამოვა, ღმერთი შემოიყვანს ხალხს რა. როგორც ქანაანში შეიყვანა, არ გამოვა. შენ ვერ უਲੀ ამას. ვერ ვერ გაწოდა, ცარიელია ტერიტორია, მაშინ როდესაც gadaqedelia chineti gadaqedelia induetiga gadaqedelia evropats gadaiqeta da ara ga kufleba shen gobet aartqan anda raketebidadga dakhar shemokhidet aik integracia globalizatsia ek shemoaps khalki unda shemoidet smad rogorc kanadis territorias veraituseb da adgilobriwi aborigenebi vera chotani arian shemodian da shemodian uzarmazari territoria es rigit meore territoria aris khon pirlveli ruseti meore kanada 9.900.000 კვადრატული კილომეტრია. თუ კარგად იცით მართლა გაიაზრეთ რა რას ნიშნავს. შემთვის აი ეს აი ეს ციფრები წარმოქმენას მაძლევს. ხო შეიძლება რა. მე ამიტომ ვეუბნებით, იებს ციფრები და მისახელე კვადრატულ მეტრებში. ხო აბსტრაქტულად ვიცოდე რამდენი ოთახი. მითხარი კვადრატულ მეტრებში. და უკვე ვიცი წარმოქმენა. აი წარმოსახვით. სივრცე არის, ხო? ა სტერიომეტრია ესენი ელემენტარული საწყისები სწავლეს. ამიტომ ნახეთ, ხშირად რო ვახსენებ კვადრატული მეტრი, შეიძლება ბევრ ის ჩვენ ეს აფისარ წარმოადგენდეს და დავამატებ უზარმაზარია. 19.900 უზარმაზარი ტერიტორია. აგმოსავლეთიდან დასავლეთამდე რო გახვიდეთ 7500 კილომეტრია. 6 საათს საათოს საარტყელია. იქ და 11 10 რუსეთში. წარმოიდგინეთ, თიტრნაბი შიირდება 5 საათი ტორნტოდან როიფრენო იქით 5 საათი შიირდება. აი მოძ ამ ხელა უზარმაზარი ტერიტორია ამას ხალხი არ ჭირდება ა ადგილობრივი აბორიგენები რაც გამიკეთებდნენ ამიტომ შემოდიან და შემოდიან ხალხი მომშავე ჩინეთი ინდუეთი ესეთი ეს გარდაუვალი პროცესია ჩაკეტილი კი არა აქ ამას ქვეყანა აქვს როგორ იცი არეგულირებს უცებ მოზღოებული ნაკადი არ შეიძლება მეიყო ქაოს წარმოშობს ნელ-ნელა შემოდიან გადანაწილება ხდება მერ კიდე შემოდიან არ შეცერებულა ასე მოხდა შტატები ამერიკის შეერთებული შტატებში 200 წლს უკან 100 მილიონი შეخورობდა? არც 2 მილიონიც არისო თუ 5. აი სადღაც მე-17 საუკუნეში. შეით და ნახეთ. ხო? პირობითად ვასახელებთ ციფერებს. ეხლა შეخورობს 330 მილიონი, 335 მილიონი. მიუღედავთ ამისა, შტატების ტერიტორია 9,300,000 კვადრატული კილომეტრი არის. აი აი აქ ამარტო ეს ეს ტერიტორია. არ არ ვამბობ იქით გასული კონსულები და 하ਵਾਈ და ტელეანბები. შტატები 50-ში და მაიცარიელია. ماشي, როდესაც გაცილებით ნაკლები არის ინდოეთის ტერიტორია, ხო? 3 მილიონი რაღაცა არის, მილიარდ 300 კა მილიონი. სიდედით ჩინეთი არანაკლებად ის არის, მაგრამ გამომსადეკარია თელირიგი ადგილები. ჩინეთის ფართობი მე-3 ადგილზეა. შტატებია მე-4-ზე. ჩინეთი არის არის 17 რუსი 99 ჩინეთი არის 9-შია 6. 9-დან 3-ი არის მილიონი გულის ხმება, რა თქმა უნდა, შტატები. მე-4-ე ზია შტატები. მე-5-ე ზია არის ბრაზილია. ხო. ხოც деген მე-6-ე ზი არის ავსტრალია. მერე მოდის ინდოეთი. მერე მოდის არგენტინა, მერე მოდის ყაზახეთი, ათეული, აი ეს არის. მეტი აღარ გიჯერდება. აი ტერიტორიები წარიელია. ეს უნდა დასახლდეს. არ გამოვე ესე რა რუსებმა რო რაკეტები დამიდგეს, ახა გამორიცხულია რაკეტები არ წვიტავს საქმეს, როცა ღამEntityType წვიტავს საქმეს. ჩვენ ვერ უსტე ურალის იგი ცარიელია ტერიტორია. ცარიელი ამას ეკონომიკაც ვერ გაწვდება. ამიტომ არ არის სწორი რომ ან რაღაცა ხმ უნდა შემოვიდეს ხალხი იაპონელებს უჭირთ, აგერ არა აქვს ტერიტორია 300000 კვადრატულ კილომეტრზე 120 მილიონზე მეტი ცხოვრობს იაპონელი კონსულებზე. და ნახე რა სასავლებს ახტენენ. ამიტომ ასეთი ხალხი შემოშვება აუცილებელი არის რა. ეს არაკნებით რო გაახსნო რუსებმა ისედაც არაფერს არაკეთებენ. და რო უჭერენ ახლა გონიათ ეს დითხანს იქნება ესე გამორიცხეთ. ეს დროის ამბავია. ვერ anaeride დააცვით ამას ვერ გააკეთებენ. აი აი ნატვარ შემოვიდეს, კატვარ შემო. ეს ღმერც კითხე. გამორიცხულია რა, უნდა შემოიყონ. შემოიყანო, აი როგორც შემოყავს კანადის იმას, ამერიკას და ესე ხალხуნა დაასახლო. ხალხს პარტია რა აქვს? უამრავი ქუეყნები გადაჭედილია. ჰონკონგი გადაჭედილია, ვერ გამოივლით ქუჩაში. ტერიტორია არა აქვს. ასე რომ რუსულ ცივწეში ნახე ემზადებიან რომ ლიდერობის ის არ დათმონ, სხვა არ მოაჯდეს თავზე რუსეთის ტერიტორიას. აი ангლოსაქსებმა ლიდერობა არ დათმეს ამერიკაში და კანადაში. და ეს მარაგიცაა. დანარჩენები შემოყავთ ხალხი აქეთან და ქართველი აწובה ქართლნობას გამიგეთ? ეს არ არის სოფლიოს მოთხოვნილება, არა. აი, იყო ძველად გეთახმებით. ისრაელმა ვერ შეძლო ეგა. ისრაელი ცოცხალ ღმერთთან იყო და ვერ შეინარჩუნა ნაციონალობა რა. ნაციონალობით ვერ შეინარჩუნა. თან მითიდება იყო ღმერთის араურიოთ ქორწინება ვერ შეინარჩუნეს. იმიტომ რომ ღმერთს დაშორდნენ და მითומეთ ეს აღთქმამ დადებული არც ერთთან არა აქვს ღმერთს გარდა ისრაელიერისა. და ჩვენ აღთქმამ არაგვ დადებული. ამიტომ როგორ დავიძვრნოთ თავი? თუ გვინდა რომ ჩვენ ისევე ვიყოთ მართველი სახმწიფოში ქართველენოვანი, როგორც არის ანგლოსაქსები, კანადაში, ამერიკაში შეინარჩუნეს. ჩვენ მაშინ უნდა ღმერთთან მივიდეთ შემოკარგებო. ეს არ გამოვა. ვერ ჩაკეტავ მაგას საქართველოს ქართველებისთვის არ გამოვა ხალხო. აბატონო, იძახეთ საქართველოს ხალხო, გაიხსობ და არაკნებით. ეს მოთხოვნილება, აგერ გაჭმებს თურქი, გაჭმებს თურქი, გაჭმებს თურქი და ბოლო-ბოლო შერეული ქორწინებით თურქი მოვა, თუ ისავდა ქართული ხო როგორც აქ ინგლისურს სწავლობენ. აქვს რომ შემოდიან ინგლისური ჩემოდეალი, ინდუელი, ჩინელი, აბა, ხო არ გონე თავიანთი არიან? და თავიანთი მეებს ਖმნიან, კულტურა არის თავი შენარჩუნებული, ეს ყველას აქვს. ესე დიასპორები ყველგან არის. მაგრამ სამუშავენ აქ ინგლისური და ფრანგული ხალხნო, ეჩუ გეპარებათ? აი ჩვენთან სამუშავენა ქართული დღესაც არ არის. ქართველებისთვის სამუშავენა ქართული არ არის ხალხნო, ეს ტრაგედიაა. სამუშაო ენა დღეს ქართული 100%-ით არ არის საქართველოში. ეს არის საღლაბუცენა, საგენებელიენა ერთმანეთის, იმიტომ კარგად ვიგინებით ქართულად, ინგლისურად შეიძლება ვიგინები კარგად, ხო? მაინც უცხოენა არის, ვერც რუსულად შევიგინებთ ისე კარგად, თუნდაც არი აი რუსული ენაც რომ უხდებოდა ვიღაცებს, ხო? და ქართლები აი ენას ვიყენებთ ჩაჭხუბრად, სალანძღავად და აღარ მევიყენებ აკრად, შემეცნიმაზე როლაპარო გ მომწონთ. ამიტომ ქართულ ენას, რა თქმა უნდა, ეკნება საჭიროება. აუცილებლად მან რო ის რომ შეინარჩუნოთ ქართული მართლმობა ქართული ენა როგორც საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო ენა ეს ღემი რომ შემოदैन უნდა ისალონ ქართული თუ ამას ენ ვერ გააკეთებ დამთავრებაც აგართმევენ ამენაც და უკვე სხვა დაიკავებს შენ ადგილს ზე ეხერა ხდება ისტორიაში მარადეული არაფერი არ არის აბსოლუტურად არც ეთნოსი არც სახელმწიფო არაფერი და მე თომეთა ის არანაირი კავშირი არ აქვს დღევანდელ ქართულს მე12 საუკუნის ქართულთან ეს არის ის უსულელი მე4 თაობაში კავშირი წდება მე5 თაობასთან დახორცნებით სისხლისარე ვარ ხდება ელემენტალური რაღაცაა მეგობრებო და რანაირად გააბამთ ხેલા თქვენ კავშირს მე12 საუკუნის ქართულებთან იმას არ ეკითხები რო ადგეს ეს ჩაგურცხავ ჩვენ ქართულად ენა კი არის ხედავთ ენა ე là განიცადა რაღაცა ეპოქალური ცვლილებები. თორე ძირითადად დენა რაც მოდის მეხუთე საუკუნიდან შენერჩუნებულია. აი ამას შესაძლებელი იმ შემთხვევაში ეკრება და ეხლა არის ყველაზე ის დრო, რომ გლობალიზაცია უტევს. ახლა ხმლებਿਤ კი არ მოდიან, ღირებულებებით მოდიან, ინდუსტრიით მოდიან. და შენიან ამას როგორ დახტება? სწორად ხდება თუ არ მივაქცეთ, დამთავრდება ჩემო კარგebo ეგარა, თუ გააქცე მანედან ხალხი მან თუ ვინც არის არამინ ქართულს არ ლაპარაკობს არც აზერბაიჯანელია არც მომეხი ქართულენას არსავლობს ხახნო და სამშობელენა დღესაც კიდევ ვიმეორებ საქართველოსი 100% სამშობელენა ქართული არის ქართულენეთ მშიერი მოყვები მანდა თუ ვინმე ფულსაკეტებს დამატებითი ენებით ბანკში მინცმედის მომსახურე სფეროში ითხოვენ ინგლისურს რუსული დაგმობილია ესე იგი უცხოენა ერთი უცხოენა დაგმეს მე არ ვიცი რატო. თუმცა ხაჭუმჭუმად მეც ყველამიცის პარლამენტში ვინ ზის. თიქმის უყელა. რას გვე მაიმუნა? იმიტომ წიგნებს ზირითა და რუსულიენით კითხულობ, იმიტომ რომ ძვირი ღირს ინგლისური წიგნები. ძალიან ძვირი ღირს და შორს არის და 100 დოლარს ვერ მიცემ. მაშინ როდესაც ეს 100 დოლარიანი რუსულად გამოგადმოთარგმნილი არის 5 დოლარი. და ბონები რამ შნოლობ აქ რომელენაზე წაიგდხა მეც არ არის შენი ენა. ანუ რუსულს სწავლობენ ის ხალხი გონიათ არიციან პარლამენტში არი კაცი რომ რუსული არის. მე არ ვიცი. მე მაინტერესებს ეს თარიღი. არის ვინმე ისეთი, რომ რუსული არიცი ის? Ну ხალ თუ თუ არის схლავს, და აკითხოს, დაიკითხოს. აი ისინი რატო სწავლობენ? თავიანჩულებს რატო ასავლენ? იმიტომ რომ გამოიყენებენ ამენას. რუსეთის 당GREVA არ არწებობს, რუსეთიც იქნება მძლავრი სახელმწიფო ლაპარაკი არის და ხო და იმაზე ვლაპარაკობდი ამ ფილმებით расაკეთებს ნახე რუსეთი. ხო მაგათ 145 მილიონია, რუსული ენით ლაპარაკობს დაახლოებით 220 მილიონი. ქართულენაზე ლაპარაკობს მარტო 3 მილიონი, ისიც არა და ეთაკელება. და 120 მილიონი და 103 მილიონი, ხო? ამიტომ რუსები ცდილობენ, რომ გარდაუვალია ეს პროცესი, ამ ტერიტორიაზე თითქოს ესე ვერ შეინარჩუნებენ. ან შეიძლება გამრავლდნენ, აი ჩინელივით. ახლა ჩინეჭიტი არ შევლენ ვიღაცეები. ჩინედიდან ხალხი გამოდის მაგედა და რა გადატენილია. ხო, გადატენილია რა რუსოფლებში და იმებში ხუმრობთ ახლა ქალაკებია. 20 მილიონიდან ნაკლები არც ერთი ქალაქი არ არის, 10-დან 20 მილიონი ქალაქები. ხო, აი 22 მილიონია შანხაი, პეკინი, გადახედეთ რა. გადაჭედილია, ნუ იქ ცხოვრება რა ვიცი, აი როგორ ცხოვრობს, აი გავგვი理解 რა იქ როვიყო, ნო, პიტრო სივცაც ხო საჭიროა ხოლმე. სივცაც ჭილია კიდე სახშიც კი სივცე აუცილებელია, ავტომობილი გვერდზე როტპირგიზის, ისეც კი უხერხულ განstas გაძლევს, ისე რატო ეცე, ჩөөლებრემება განტო გეზღება. სივცე მწირდება რა. საცხოვრებელი სივცე, რაც გარკვეულ აი 1 კვადრატული მეტრა მაინც ორი. და ახლოს რომ დაგიჭირდება, ვინა თუ ძალიან აღიჭირდები, მაზე ცოტა კი გულს გიწუხებს რა. სჭირდება ადამიანს, ესე იგი, ურთიერთობა, სიყვცის დარგების გარშეში. ხო და უ ძალიან ჩახუტებულები რო ვართ, ახლა თქვა პირველ ეტაპზე მენატრება ხალი და რასა შემოხებული ვარ გველივით. ორი თვე ვიქნები შემოხებული? თანდანთან დისტანციური რო ხდებით. თავი დაგგიჭირდებით. ვერ ვძლებ ლოალო აზე, ახაცელზე ხელი, ახალში აყვანელი მე ისე გადავაგდებთ როგორც თქვენი მოწონებული თუ ამის საშუალება გაქვთ გაჭირებას რა უთხარით ორი ერთ საწოდზე გადაბრუნდი გადმობრუნდი იგიგიტ გადა თუ ნობიოთია გაჭამი ამ დაწურგ ვერც ადამიანი თან აიკლებს რა აგაფეთკებს გაზები თავის ასაკეთებს დედას ამეთა ნატურალებში შეведი ახლა და მომიტევეთ მაგრამ კარგია ადამიანი გავიცნოთ რა არის როგორ არის ამიტომ აი ეს სივრცე დედამიწაზე რუსეთის სივრცე როდემდე გინდა რომ შენ મત ხალხი არ შემოუშვა მაინტერესებს რუსო და იქ არიან ინტელექტები, რომლებიც ნახეთ, ამუშავებენ ამ საკითხებს, რომ არ დავკარგოთ ენა და მართლობილის სისტემა. მართლობილობის როლი. სხვა არ წარმოგვაჩდეს თავზე. აო, აქამდე მედიან. და ნელ-ნელა ნახე, მიიღესው. მუდამ შეიძლება იყვანო, აბა როგორ? ცარიელე შენ არ მრავლდები. ჩინες არ ჭirdება, ინდოელები შეყაროს, ჩინელი მრავლდება. ინდოელს არ ჭirdება, ევროპიდან შეყაროს ხალხი. თავიანთი ტერიტორია თვითონა ითვისეს და ისე რომ გადაჭდილები არ და დაიზრენ აქეთკენ. ეს ღმერთი აკეთებს ამას. ჩინელები დაიზრენ მოდელ, მიუხედავად იმისა კომუნისტები არიან, ხო უშვენა ყველგან. ამიტომ ვერ მრავლდება რუსი. და შედარეთ, ღობე და აქარ შემოხვიდა ერია, ერია. არფელი არ გამოვა. რუსი გიშინია. მეტი ღმერთთან და მართ მართლშელ ჩინელები, ინდოელები და ამუშავე ფაბრიკა ქარხნებში. ამერიკელი ამუშავებს და იქით არის კანადელი ამუშავებს. შენც ამუშავე ეს ხალხი. ქართლებმაც ამუშავოს ინდუელები თუ ქართველი არ მუშავობდა, ნამეტარ ესენი არიან, თეატრალები, მსახიობები, მუსიკოსები. კი ბატონო, რომეელები ვიყოთ ხო, ძველი რომეელები არ მუშავობდნენ. შემოუყაროთ მონებად თურქები, ინდუელები, ყაბულსა ვარ. იმათ ვისაც кайი იქნება. ჩვენ ჭクイანება მართოთ ესენი და ჩავიყენოთ სამსახურში. როგორც კანადელებს, ინგლისцам მე ჩაიყენეს ყველა სამსახურში. მაგას რა ჯობია? მაგრამ არის ეგეთი რამე? ჩვენი საშიშრობა არის თვით ქართული ენაც კი, ქართულის შეשאირება. ზურაბი კანაძესა და მისნაირების მითოლოგია რასნიშვELS დღეს, აი დღევანდელ ახალგაზრდაც რაში უშველის, გვიწევს დასავლეთი. თუ მართლა თქვენ, ახლა პირადად შევწესე ზულერთია სადიცოობრებ, პირადად შევწექ. ჩვენ რა ხარ ლაპარაკი? და თუ მანდარიან ქართულები რომლებსაც აწუხებთ ეგა, ხო და იმად გასაგონათ, შენ თვით ლაპარაკობთ, ორი მე პრობლემა არ მაქვს. შენ აგული გაგისკდება რომ მან აღარი ქნება ქართული, თან არც ქარ რუსულიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი ხოდა ასე ახლა ვერებად რო აქციე ქვეყანა და ესე და სხვა კიდე ამო გასკუტება თავზე აი ნახავთ აი რა ქრისტიანები იქნება უახლეს 50 წელ짜ში ეს საშუროება თუ არ დავაფიქსირეთ ჩვენ და არ გავშალეთ ეს ესე დონეზე რო კრიტიკات არის აკმული არ ფერერ გამოვა ეს ჩვენ საშუროებს ძინა შევართ რუსები ისე არა ისინი ულიან ნახეთ რა ფილმებს იღებენ მე ლიბერალიზმი პროპაგანდა მეტის ყველა სერიალში ჩვენ რა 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 ფილმები ერე. აი რა რა ამიხსენით, რა გადაიღეთ. რა ნელ-ნელა ამ ფილმებით მოსახლეობას რუსეთის მოსახლეობას აი რაღაცნაირად ასწავლიან და ჩვენ როგორი არის ლიბერალური ცხოვრება. ხო? ისე სტატისტიკური მონაცემებით თუ გაინტერესებთ morals <muchos> და რაღაცას რო ტრაბახობს მართლა დიდობა რუსეთში და საქართველოში. პირველ ადგილზეა რუსეთი, გაახორწინებით რო იწოდეთ. ხო? მეხუთე ადგილზე ამერიკის შეერთებული შტატები. მესამე ადგილზე პოლონეთი. საქართველო არ არის მაქსიაში მე რომ ვახე. საქართველო ჯერ ქვეყანა არ არის. აი რუსეთი პირველ ადგილზეა განქორწინებით. კაცი православობენ, ქრისტიანობენ, კარგი დასავლეთე დამპალია. აღერბა უკრაინა православობს და ადიან ამ დებილი მგტლებით. ჯო პირველ ადგილზეა სოფლიოში განქორწინებით, განქორწინებით. წარმოიდგენეთ რა. რანაირ ბიბლიას სალომენ მე ვერ გავიგე. ასე რომ ეს გარდაუვალი პროცესი არის და ვიღაც ღღაცები კი გძნობენ მაგას რუსეთს ყავს ინტელიგენტები ახლა ამას ეჭვი არ ჩვენ არ გყავს ინტელიგენტები თორე ატყავთ ყველაფერს თარგმნიან ხო გითხარით აი სანამ ნობელის პრემიის ლაურეატი ცნობილი იქნებაუდა ის франგი მწერალი 82 წლის ხალი რუსებს უკვე 9 წელი გქონდათ ამათთან თარგმნა ჩვენ გვაქვს რომელი მე აი მაგალითს უეძახი რა ახეთს როგორ არ უნდათ რომ ჩამორჩენ იმას რუსული ენ არ გა არ გაქრეს რუსული ენ არ წავიდეს შენ რა საკეთეთ მაგისათვის რომ ჩვენი ენა დავით, ჩვენი ენა დაჩანგდა, დაჩლუნგდა და მუზეუმის ენათიქცა. ეს მალე ლურსლუნ დამწერლობის ცაც გაიზეარებს. ვზევარ ჯორჯაძეზე და ენა აეცარი, ჭუ არის ესა, კუ არის კუ. ხო აი ჭუში არის კუში და ჭუ შერტე ვარი კრიშტე. აი ეს ეს მუზეუმენ და ხალხნო რა. ჯორჯაძე გვინდა ხალხნო, კარგი და ეს არის ქართლობის დამამტკიცებელი? ა მაშარამდე შეიძლება გამსახურდია. კარგი თო. აი ეს არ მოწონს ღმერთს რომ აკერფებს შენ ენას. ენა არის რა ეს. ხო და ეგ ენა. დღეს ქართულში სიტშეში სამშაო ენა არ არის. სამწერლო ენაც კი არ არის. ხო არა, ნუ ლათინური ანბანებია არის და უამრავი ლათინიზირებული, ესე იგი ინგლისური იმითა შემოდის უამრავი ტერმინი. აშრო ერთს აღშერება ამ ქვეყანას მართლა აქვს. თქო არა რა ქართველებს არაფერი არ ხდება. სამშაოოზე არიღებენ ქართული ცი არა? ა რა, მაი გრუშიკათ, აი გრუშიკათ. მეტი თავი ესე იგი. ქართული ენა. და ამიტომ არი გამწარებული ხალხი მაგ ინგლისურს სწავლა, რომ იმჩილობით არ მოყვდნენ რა. თუ მანდ ვერ უშოვებ სამსახური ამ ინგლისურის სწავლა, საძვაგეთ მეც ვიმუშავებ ინგლისურად. რაღაცას უშობი. არ არის ეს, აი ეს რეალობა არ არის და ამიტომ უნდა ქומესროლოს ვინმე. და ვილანძები? ბჭო რომილანძღებოდე, სხანაირად გავშლიდი ამას. უფრო ილუზია შეიძლება იყოს მოსახლეობას, აკე, ადიდე, მაგრები ვართ, მაგრები. ბრო კრიტიკა სწორედ ის არის, რომ ებიჭო, სახელმწიფოების წინაშეა მოსახლეობა. ქართული ენა, რომელსაც თქვენ აკეფადიდებთ, ბრო ქართული ენის ხებადდება კი არ არის ის, რომ შევინარჩუნოთ ეგა. რატო араყენებს საკითხს ისე, რომ ეს სახელმწიფო სამუშაო ენათ აქციო? და სამსახურში პირველად მოეთხოვებოდეს ყველას ქართული arisis. ਯარ ა მდგმੁਰებათაც კი დღეს, ქართლები გამოყარეს და რუსები შეყარეს დოლარი ვისაც აქვს. აი ესეთია ქართველი. პრაქტიკაში ეს არა ჩანს და თამადა ხარ ის აღარ აქვს, კიეკანაც წავიდა იმ ქვეყნად. ის მაგ მომწვისადარი, ეგ არ ვიცი მე. რა თავით წავიდა რა ბაგაჟით, ბოლოში რასაც ბიჟუტურებ და იმ ბაგაჟით ეხლა გამერთანა შეხვდა რა, მე გამوريცხავ რა, ბენერებს თასაზერსით. ამას არაფერი არ გაუუკეთებია სააღთო წელა, ამისთვის ბიბლია იყო კიდე უიმენო მითოლოგია. ეს მithები უფრო მისაღები იყო მისთვის, იმიტომ რომ ეს მithi დაედო საფუძვად ერონულ. აი ამიტომ თარგმნა ებრაულიდან თუ იმidan, რა ვიცი, არ ვიცი. მეყვენ სიმართლეც ეგენი, კომუნისტები ხო იყტყვეებიან. ამათ სირცხვილი აქვსთ, კომპლექსები აქვსთ, მაგალდონეზე აწუხებთ კომპლექსები. ამიტომ აი ეს რაკიღა ბიბლიაში, გადაბარღდა, ეს არნიშნავს იმას რომ ეს ქრისტიანია. იმიტომ რომ ეს მოთხოვნილებაა ახლა და ბიბლია როგორც მითოლოგია, ამის ახსნა განმარტებების შემოგთავაზა. მაგრამ თუ ამა ქრისტემი იყო უშუალოდ ეს ხო პირველი კრიტიკოსი იქნებოდა რაც ხდებოდა დღეს საეკლესიოში ეს ხო ეკლესია არ არის ეს არ პოლიტიკური ორგანიზაცია რუსების საამებლად გააკრიტიკა დინახიათ რომ ნექიოლაშვი საკრიტიკებდა ზურაკიკანაცე მე მე არ მინახია ეს მათ ამຄარში გამსახੁਰდია რომ ჩამოაგდეს რატო არ დაგმონ ეს რატო არ დაგამო ერონული მთავრობა მოვიდა და მე რო მე ვარ მე არ დამეკმია არ ვიზიარებდი მაგრამ არ შეგიში ხელს პრინციპი ჩემი ესეთია უმრავლესობაсында მე პრობლემარamak. არ, კერ სკოლაში და დირექტორთან ერთხა, აფავშები გისმენენოთა, არაფერ არ თქვა რა ზვიარტიზეო. მე ვაჩვი პიროვა კარგი. ჩემზე თუ ეგ დამოკიდებელი მე არ მოვიღებ ხამას მეთქი, არ გავაკრიტიკებ, საერთოდ არ არსებობს ჩემთვის ესა, რომ მეტყვიო დადიოდენ მიტინგებში რაღაცეებს ეს ერონული მოძრაობები და ერთი წлис მერე, იაგერ ნახავთ ეგ კაცი არ იქნება მეთქი. უყოლაფერი აგიშვრudet შეუშანოთ. და მე რეას მეტყვი მეთქი. მე თვითონ გადაბარდგდა ეგ შევარნაძესთან. აი ესეთი არის ერი და ახლა ხო არ შეგიშალე ხელი? აი კიკნაძე და მისმა ზმანმა და აი ეს ის რო არის ეს როგორ არა თქვა ახლა რომ ილანძღა, როგორ არა თქვა რომ ويكენდარი არის კაკუასათიანი. ძო არც მეგობრობა იცი, არც ქართლობა იცი. აი როი წקבოდა გამსახურდიას გადმოგდება. მაგი ხო აითესა გული მტკილავდა ბათუმში გაერიდა და დაწვა. მე დღესაც ოცხალია. ეს აყროლებული ესა. და ამიტომ რომ მოიზმენ თ amas, ამიტომ ხვალ უნდა მეშო არი, აბა როგორ შევა ქuesa? ეს ვიგენდერა და დაუჭიდა ედუარდ შევარდნაძეს. კაცი განსახული რომაც გვერდზე დაიყანა ეს სულელი და მეგობრათაც ხადებდა. ის საწალი იყო ის ესაც ოთდავი ზვიადი. მეგობრები შეერჩევაც არი ცოტა. ჯერ ერთი მეგობარი რა თქვიდა მე მე. მინისტრებად მეგობრები კი არ უნდა განაწესო. სუ ყველა გადაუდგა. და მათ რიცხვი ზურაკი კანაც არის ყო. ხომ ვერ წონა მაგ შევარდაძე რო ჩამოვიდა. რა? არ გაუხარდათ? საბჭოთა ინტელიგენტებს ედიკას დაბრონება? არ დაუჩოქე? და პროვინციული ფაშიზმი არ დაამარცხეს? მთელი ხალხი არ გადაუდგა? გარდა იმ საცო და უბრალო გაუნათლებელი ზვიადისტებისა. თითქმის ძალიან დიდი პროცენტის ზვიადისტებიც ბრელი იყო. ქართულისი გარდა რო არ ěli არის. ხედავთ, არ გამაღმერთმა არ დაუშვ რა ეგა. ეგ რომ სწორი ყოფილიყო მერთან მემართებაში. შეიძლება ეს გადააგდონ. ერთი წელიწადს ვერ გაძლო კაცმა ხუჩაშში იყო. არ ხონდა შნო არაფერი არ ხონდა რაღაც ეროვნული იყო თავში, თარტელები თოხემი გავა, არ გამომიდა არაფერი, გადაიიღია. და ძალიან ტრაგიკული პიროვნება იყო. ამიტომ ეს კრიტიკა არის და ლანცვა არის. ეს რაღაცა ჭყუავებიც ამሉት რუსიას საქმე. მე, იმიტომ რომ ვერ განთავისუფდა ეს თეოსოფიისაგან, ანტროფოსოფიისაგან, შტაინერიზმისგან და რელიგიას რო შეეტენე ქრისტიანობას რა დააშავა. ხოლოს იმიტომ რომ მართლმადებლობა გეზიზღება. მე მე ვიკითხე რომ მართლმადებლობა ქრისტიანობაა. асело коммунистиური რელიგია რო შეიცვალა ამ православية რელიგიით ბუნებრივია ინტელიგენტების ის ნაწილი რომელიც ძუადის გადაउडგა შეეტენა საპატრიარქოს ერთ-ერთი იყო ბატონი ზურაგეკანოც ამიტომ ბიბლიაზე ლაპარაკი არნიშნავს იმას რომ ეს ქრისტიანია კაცო ვიღაღალ ლაპარაკობდა ბიბლიაზე საფუძვლად სწორედ აი ამ ორგანიზაციას საფუძვლად აფს ეს მითოლოგიური რელიგიური წარმოდგენები ეროვნულ რაღაცა შეფერილობით. აი ამიტომ იყო ზურა კიკრა და არ შეგიძლიათ გაარჩიოთ ეგა. აი ბიბლია, ვინცეც ეს ის მიხვდება ზურა კიკranაცა ქრისტიანია თუ არა. ხვას რა არ ვეშრეკაც. ძდილობიანი ხალხი ვართ ჩვენ ადამიანების პატევის თემა ვიცით. და არ მომიკლათ რა. თავისუფალი აზროვნება არ არის სწორი. ვერ ვილაპარაკებ შენ მოსაწონად რა ვქნა რაイツ არ მიყარხავთ. ვერ anaerat ვერ გასიამოვნეთ საუბარში არ გინათ მოუსმენთ. აშემა მენაცვალ იმას ვინც მათავისופლებს თქვენც ეგ არクセამონებთ რომ ილაპარაკოთ ის რასაც ფიქრობთ და არ შეგზღუდოთ და ჩემი მხრიდან ვინმე შეგზღუდე ილაპარაკე რაც გინდა თქვი ილაპარაკე არ მოგწონოთ ეგეცა თქვი რა პრობლემაა ეს გაჩილებს ჯობია გულწრფელი დამოკიდებული ვინ გაძალებს რა მაგრამ ამიტომ ახ შენ გასეამოვნო შენ კიდე მე მასეამოვნო ეს იყოს სულ და არვიდა რა ერთ მეთი სიამოვნებები რა აღარ შვენვენით თუ ვაშენებთ ახალს კეთილი ვინeboდა თუ მართლა თავისუფალი აზროვნება არის თუ აზროვნების გამოხატვის უფლება ადამიანს თუნდაც რადიკალური მიერცეთენება რა ნუ მოუსვენতো არიinda ოღონდ არ გადავიდეს ის დიქტატურაში არ გმოვიდეს რევოლუციის მოწოდებებში გამოდი რევოლუციის მოწოდებებში დავაი უნდა გამაძროთ გეუნებით რომ დავამხოთ მოუკლათად აა შექმნელი ბრიгада ავტომატით და ხმელებს დავერიე არ გამორიცხულია ჩემი აზრით, სიტყვა და აზრია და თავისუფალი არჩევანი. აი ეს იерарქით თუ აღებული იქნება ადამიანის პირატული ჩნობიერება, ეს არი გამარჯვება. და თუ ესე ზალით არ ხდება, შენ გინდა დაამსხვრე შენში ძველი წარმოდგენები. მაგრამ ეწაკოngModel-ის მოკლად ახრიტო ესე შენ მოხალ მოაგისადგილზე. ამდა მწვლელობა არის ჩნობიერებას, ეს იდეალური ცნება არი, იდეალიზმის ფეროდან არის. მწვლელობა ნაღდათარი რა. აბა აღდგომა და არის რომელი ჯერ აღდგომის თქვენ გამოიკითხეთ არ კითხებით ასვით რა მართლა გჯერათ რომ ამ უდერეთ დადგომა არის ეს წერია ბიბლიაში ზურა კიკანაძე ისე წავიდა კითხვა არავის არ დაუსვია მაგალითად ასე ვერ მოასწარით ეგ არც გამოვიდოდა ჩვენთან თორე მე უنامუსო ვიყო დაუსმობდი ამ კითხვებს რა აი მაგალითად პირველი ორი თავი დაბადების ისი ეს პირდაპირ გჯერათ რა ბატონო ზურა საერთოდო კითხვა იცითတော့ მეტყვის პირდაპირ გჯერა ხო იცით ამას რა მოყვება მაცირატორზე უნდა დაიმელას ხო? აი პირდაპირ ჯერო და სამყაროს შექმნა араფლისგან 6 დღეში. პირდაპირ ჯერა რომ ადამი შეიძლება ისე როგორც არის მოწოდებული. პირდაპირ ჯერა რომ ხალი ნეკნიდან ამოღებლე. მე რეზო ბაქრაძეს პირდაპირ მჯერა. აი ეს ჯერა მე არ მომისმენია. მე ჯერა სული წმინდით დაბადების ჯერა აღდგომის ბიბლიაში რაც არის ის, სასწაულების ჯერა, ყველა სასწაული, ყველა სასწაული ბიბლიაში ჩემთვის რეალობაა. აი, თუ არ გავვაცანი კაც ესე თავი, ამის მე გადაწყვეტელებას მეიღებ, მომისმინო, შენ რაღაც საკითხებს ზე თუ არ და ამო რომ ებძო იკა, და ბიბლიამ ახო საკითხულიო, ემეგის გითხარი რომ საკითხული გაგცხ thua რა. აიქ რაც წერია საკითხულში, ისე იიღებ, როგორც მე ვიღებ? ისე როგორ გავგოთ ერთმანეთს? ა მე ვწუ ეს კითხვა დაუსვი, ყოველაფერი გაირკვა. არც მახსოვს ადამიანები ამ კითხვაზე რომ ესე გაეცეთ პასუხი როგორც მე, გარდა ერთვი, ორი სამი კაცის. აი აი მას გulis ხომ, ეგრეთ წოდებულე პასტორებს დაემეებს. თუ კაც ეს არ ჯერა, რაც ახალი მოწოდებული და მე ახლა გარდაცულ ადამიანებს ვეწნობი ციგნებიდან. აი ესე იგი ეკლესიის ისტორია, თეოლოგიის ისტორია, აი იქიდან 99% არ ჯერა, არ ჯერა და არ წამს ბიბლიაში სასავლებს. არადა მაგრები არიან. თომა აქინანცაც არ ჯეროთ. ავგუსტინესაც არ ჯეროთ. ძალიან ძველია მის დაჯერება რა. ამიტომ იქ არის काही რაღაცებიც არის ჩვენ და მე კიდე თანამიმდერული უნდა იყოს. აი ყველაფერი ბიბლიაში რაც არის სასწაული რეალურია ჩევთეს. ასე იგავებით რაც არის და რა იგეცვით მაგრამ მე გეუბნებით სასწაული მოსესთან. ჯერა ზურაბ კიკანაძეს აი ის უнави ისო ლოცვით კა აი მ გალაქტიკაში სიჩქარე შეიანელა ღმერთმა და დღე გახანგრძლივდა. ეს ჯერა? ამ კითხვას ადგილი სადმე აgzurakeganadze, ვინმე მ დაუსვეს, არავის არ მოძრის თავში ეს კითხვები. და აბა მე საერთოდ ვიცი ა პრიორი რომ მე ვიცი რომ არ ჯერა. აი რომ მოუსმენ იმის აზრონებ. და სიصولესი ეს კითხვა დაუსვა მას. სხვისი მოსასმენათო დაუსვამთ, რომლებიც პასუხები ისეთია და არაფერს არნიშნავს ბიბლია თარგმნე. ეგ არაფერს არნიშნავს мери თუ კაც ეგ რწმენა არა აქვს. ეხლა მეორე ეთხვა, ნაღდათ ზუსტად არ არის ეს ბიბლიას? თუ შენ არ გцамს და არ გჯერა, შენ სხვა სიტყვებს სხვა სხვა იმეებს მოძებნე, სინონიმებს. და ამიტომ შეიძლება ორიგინალს დაშორებული იყოს თელირიგად გადგილები. ასე რომ არაფერს არნიშნავს ჩემთვის ზორა იკანაზენ ბიბლიათარი. იმიტომ რომ ბიბლია ითარგმნა მე 5 საუკუნიდან მე 12 საუკუნეში ფრაგმენტები თუ რაღაცები აი ძმები ათონელები ეგერ დათარგმნია აჰო ცრეთური ხელნაწერები რა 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 მითარგმნან თან ამ დროებით მერე რა გამოიყენა როა მერე როთარგმნა თვითონ თუ დაფიქრდა და თვითონ თუ აღიარა რომ წოდვილი ბუნების მატარებელია და თვითონ თუ მეიყო იესო ქრისტე მაშინ იქ იესო ქრისტეს ხადაგებას დაიწყებდა და მოდელებს კი არ გადააბარებდა ამ ამბავს მუდლებს და იქ მუდლების საპატრიარქოში კი არ წაიკითხავ და მაქსი თუ ლექსიებს ბიბლია როგორც მითოლოგია წმენა ჭირდება ადამიანს და დავაფუძნოთ წმენა მითოლოგიაზე? ამიტომ საქართველოში ქრისტე მითიზირებული არის და მითოლოგიური რელიგიის წმენა ქართველებს ნაკოფიკი რა არის ხედათ. ამაზე უბრალოდ რა თქვა მე არ ვიცი. რა დამარის ეს გინება მე ვერ გავიგე. და სად ვაგინებ ხარ ზურა კიგანაზეს? ჩემზე არ არის დამოკიდებული, ღმერთმა აცხონოს, თუ ღმერთები იღო რა პრობლემაა, მენაცვალე მას შევხვდებით. თუ მან ქრისტე მიიღო, 100%-იანი მასთანაა ვარ. თუ არა და დაშორდებით. ამიტომ არ გავაკრიტიკო ახლა ეს საფჭოთა ჩრომიერებიდან წამოსული შუმერების მითოლოგია რა თმენდა. ბიბლია რო თარგმნა, მე რე ბიბლია როგორც მითოლოგიური კრებული, საფუძვად ესოდეთს, როგორც აღნიშნე, მართმამდებლობას და ეს კიდე რუსების დიქტატურას ახორცielებს მანდ. ქლიანтки ქართელები ვიხოცებით და გავრბივართ მანდეთან. მარтки સ્વાერი მრავდება. აიკიდან დასკვნა. რას გვაძლევს სეგმენტები? გარდა იმისა, რომ ვაખો და კერპება დავსახოთ ზურა კიგანაცე, იქით კიდე ნოდანათაძე, იქით ზვეად감სახურია. კერპების ქვეყანაა საქართველო. იმიტომ რომ მითებია გაბატონებული. კომუნისტური მითი, სოციალური მითი გადავაგდეთ და ავიღეთ მეტაფიზიკური მითი. კომუნისტური სოციალური მითი ცხოვრება માં შეიძლება და ვიცხოვრეთ მანდადა. ერლა მეტაფიზიკური მითი მინდა მე კაცო. ქრისტიან რეალობა ან არ არსებობს. მითად ამას არ მივიღებ. მითოლოგია მე არ მინდა, მაშინ გავამართლოს ბერზნულ კლასიკურ მითოლოგიას და სწორია ბატონ ლევან ბერზენიშვილი რომ თართულ ბიბლიური მითის ურჩენია კლასიკური ბერზნული მითოლოგია და მისი წარმომადგენლები რომ ესქილეები და ისენი რომ მიჭდება ესქილეებს. არა ქრისტიანულიც არის შეამაყებელი. ეს არის რომ აპოლონს ადამიანს, ამაყი ადამიანი ძალიან გაუჭirdება რა. ო ქრისტიани ხარ ესე იგი შეამაყე უკვე როგორც იარაღი უკვე გაუქმებული არის ადამიანობა კი არი კარგია მაგით მაგით მოხდა რა ჩოდვა დაცემა ესე იგი შეამაყე წამოვიდა ძენო შენტავ საამტკიცებ ხო და ძალიან მაგარიც არის ხო რა ცხდება უკვე ესე ჩვენი ტრაგედია საფუძველი არის აი ეს მესამე თავში რო წერია დაბადების ციკლი ჩოდვა საიდან შემოვიდა რამგანაピრო დაწრლებით მუხლი მუხლზე გარჩევა უნდა იცი ძალიან თეოლოგიურად და ძალიან მაგrat ა ჩვენი დიაგნოზი მატარი დასმული და თუ ამას ჩვენ არ მივიღებთ როგორც ბიბლია გვაწვის, მაშინ რა გამოდის, იცი, ხსნას აზრი არ აქვს. ხსნელი ესოქრიცეც მიუღებელია. და დღეს თანამედროვე სამყაროში უკვე ცოდვა ეუხერხულებათ ეს ჩამორჩენა, შეცვალეს ეს ტერმინი. არაბית არის ცოდვა არ არის, ცოდვილი არ არის, და უფრო სხვა რაღაცას ქადაგებენ. შესაბამისად, ვეღარ გავიგე ეკლესიებიდან შეიძლება. ეს რა არის? თუ ცოდვა, ეს ჩამორჩენილობა, ცოდვა რა შეიძლება ასე აზრონება არ არის სწორი, არ ვიცოდვილი ადამიანი. ხო, ეს უხერხულებათ ამის თქმა, რომ სწორად მე დაარქვეს, აი ავადმყოფობა ან რაღაც, სხვა რაღაცებით შეცვალეს. მაგრამ ბიბლია გვეუბნება რა არის ცოდვა საიდან იღებს სათავეს. რა არის ამის მიზეზი და თუ კარგად ვერ გაიგე რომ ცოდვილი ბუნება რას წარმოადგენს და რა როგორ გაიგებ ქრისტემ რა გააკეთა. არ მეიღებ რა ეს მესამე თავს, ვერ მეიღებ ქრისტეს. ან დონკით ხარ და უსიტყვო მე საკუთარ თავსაც ხვასაც და გავარკვიოთ ესა და არა ისიც აი ადამიანია და ესაა აი ადამიანი თואრი თავისთვის არის ახლა ჩვენთვის რა ახლა აი ადამიანი კიდე აი აი ადამიანობით ახლა ხმერთან არ ამინ არმევა ეგ არის თқуვილი. გამოსყიდვაზეა. წოდვილი აი ვერ დაიმართლებს თავს ვერავენ. წერ ლაპარაკიზე კი არ არქაი. წოდვილი ბუნების თანაზე არის ხარ? ადამში დაბადებული ხარ? და ახლა ესენი საქართველოსაცვეები და პელასგები და რაღაცები და წოდებული ბუნებას ატარებ آدمში ცოდე? آدمებსი ცოდვა შენში გამომიდა თუ არა? თუ ამას არ აღიარებ, ქრისტეს როგორ იღებ? ქრისტე მაგიტომ იმდა რომ ეს უნდა მოხსნას. ასე რომ ძალიან lagდება, ძალიან ლოგიკურადაც და არგუმენტირებულად და საქართველოს ეხლა რა არის? მითოლოგია არის, მაგ რელიგია არის, მითე-მითებს დაფნობილი და ქრისტიანობას რომ მე მითებში შეებურეს, იმიტომ არის რომ ეს ეს გააქართულეს და ქართული მითოლოგიური ძირებზე დააფუძნეს და სახელად ქრისტე დაარქווეს. ნაყוףი კიდე ნახეთ როგორია. წარმრთულია ნაყוףი. აზიიდან რაღაცას მართლა მიዋგძeltითიცი? ეტილიანები და საერთოდ თამაშობს ევროპიდან მაგალითებს და ხო და ნუ მე მაინც თამაშებს მიხედვით ეხლა რაც უნდა ხე არ აღდოდებოდი ბრაზილიისგან და ბრაზილია მონია რო მე მაინც თავარი ფავორიტია ბრაზილია Safrangetics nakhveari gundia arqaus mara vaits zali o gardas tamotsda za a te shamis safrangetics kan arvelodi da aotsiebat megore favoritia da nu am kholandias kholgani uteni mara egreya sajiro da egre uteli da kholandias teni qeliala ara ანუ કો არ არის თლაც ისეთი გუნდი რო შეიძლება უცო არ გონია მაგის წარმოდება მაგრამ აი მე მგონია იმიტომ რომ აი კარგი გუნდი რა თან ესეთ უცნაურ ჩემპიონატებში და ყოველთვის რაღაცა უცნაურობები ხდება მაროკო მაროკომ რაღაცა თავი წამოყო მაროკომ ბელგიას მოუგო და ეს ბელგიის ოქროსთაობა არის აი ოქროსთაობა კი არა ლათუნისთაობა ეგან რაღაცა შეშისთაობა როჟანდება თუ რაღაცა კოლაზები კოლაზები მიჩოსური ბუნდია ეგ ბელგიის ოქროსთაო ბაი გურაკიკნაძე ეგ მסתაჟდა მაგალითად მაგალში. რას გეუნებდიან? ზუსტად სამყაროს წაკითხვა ანტიკურ სამყაროში, სამყაროს. პოეტები ასეკითხულობდნენ, ფანტაზიები წარმოიდგენდნენ და ამას დაუპირისპირდა ფილოსოფია, განსაკუთრებით მეცღა თალეს. მანდიდან რომ მოდის, მერე სოკრატე, რაციონალიზმი. ხედავ ფილოსოფოსები სამყაროს ცნებებში ათავსებიან ლოგიკური ოპერაციები და რაც წარმოსახვითა ფანტაზიებია იმას ვარსეუნებიან და მანამდე კიდე ეს ეს მითები რატომ მოწონს ადამიანს საიდან იღებს ათავებს აი სახთო წერილ ყველაზე კარგი მაგალითია მითების საფუძვლად დევს ღმერთის უარყოფა ღმერთის მითითებით მაგრამ ადგენ შენ წარმოადგენას ღმერზე პირველი მითოსური წარმოადგენის ავტურით შეიძლება ჩაერეცხოს და მარშაცესე კაი მადედამ მოდის მითებზე. წირდება ადამიანს მითები. ესე იგი მითი ასგვასწავლის. აა უხილავი სამყაროში შესვლა. უხილავ სამყაროში არიან ძალები, რომელიც მე მეხმარებიან ჩემ გაჭويرებასაც. რა არის მითის ფილოსოფია? და მეხმაროს ჩემ მე ღმერთებიიქიდან აქ. და ამოყარი იმის ღმერთი, ამის ღმერთი, ناقოფიერისი, ამისა, ამისა და შესაბამისი სიმბოლოებით ამას ხელოვნებაში წარმოვაჩენ. პოეზიაშიც და ხანდაკებაში და ფერწერაში. ეს მითები, ყველა მითი არის რელიგიური საწესო რელიგიურია. რელიგია კი ნიშნავს კავშირს. კავშირი შეიძლება ქონდეს ღმერთთან და შეიძლება ქონდეს სატანასთან. ბიბლია გვევნება, რომ შექმნა დაცემის შემდეგ კავშირი გაწყდა ღმერთთან. თუ კავშირი ღმერთთან გაწყდა, კავშირი შენი ძალિત ვერა, ვერააგევდა ადგენ კავშირს უკვე სატანასთან. და სატანა არის მითოსური იმიების წარმოადგენების პრეზიდენტი. ხოდა აი როგორ უნდა აღადგინოს ყвшиრი ადამიანი. ადამიანის ყвшиრს ვერ აღადგენს. ამიტომ საჭიროა ღმერთის ჩარევა. ღმერთის ჩარევა არის ბიბლიაში იესო ქრისტე. აი ამან აღადგინა ყвшиრი და ჭეშმარიტი რელიგია არის ქრისტიანობა. ჭეშმარიტი ყвшиრი ცოცხალი ზმნა. დანერჩენი ამის გარეთ არის მითი-მითოს ორი წარმოდგენები და გითხარით, მითის გარშე ადამიანს ცხოვრება არ შეუძლია. არის სოციალური მითი, პოლიტიკური მითი, ეკონომიკური მითი, მითები. ეს ბერძული სიტყვაა მითოსი, მითი. კავ ადამიანს არ შეუძლია ესე. ჩვენც ცხოვრებასი ჩვენც რაღაცა გარკვეული არ არ ვაკვირდები, თორე მითებითაც ცხოვრობთ ჩვენ. ისე, ვერ გაძლებს ადამიანი. ხო, იმიტომ არ არსებული ცხოვრება არ გაძლევს იმეც, იმიტომ რომ ვერ დებით, კვდებით, ავადდებით გამიგეთ და არაფერი საერთოდ ეს არის ცხოვრება? ამიტომ იგივე მითოსური წარმოძენა მეცნერული მითოლოგია არის მარქსიზმი. netz ashas ashas ashasaulia kho mechneruli mitologiya ari arguaqmaqopiless ez da dghavandeli tanamederobi mechnerebam igive fizikosebi da aisteli teknologiya razemushobs marsze chkhovrebasem uda aviqanot marsze khalqi uprometi adamiani garda vkmlat daiqhes kho tlyan totaluri kontroli mere interneti nelela tsamoida tsamoida gb dan ekha tavshe amova jer kho magidaze iqo gbshi chagvides mere tavshi chagvideben amis survelebits arian chipebis chadgma interneti argda qjideba zevna სერჩებში და იმეებში შეძრომაა 구글ში იმთავითვე ესე იგი გაიფიქრებ თავში გაკ ამ ეს უკვე თეორიული არის შემუშავდა მსურველებს გამოჩდნენ პირველ ეტაპზე კი არ მოახვევენ ზალად და თუ ეს უკვე ბევრმა გაიზიარა უკვე იძულებით იმ ეს მოვლენებიც იქნება ეს ახსენილია ბიბლიაში ეგრეთ წოდებული აღრიცხვიანობა ნახეთ რატომ ცდილობენ ნაღდი ფულის ამოღებას თავის უფლება საჭოთ ფული როგაქ შენ ჯიბეში თავისუფალი ხარ. როცა შენი ფული ბანკშია თავისუფალი არა ხარ. ბანკზე ხარ დამოკიდებული. შენ კიდე იმის მაგვრად კარტი გაქვს. ხვდებით? და შენ ხარ შენივე ფინანსური რაღაც რაღაც გარკვეული კონების მარეგულირებელი. აი შენ და აი ჯიბეში სახში გაქვს ესე сейფში გაქვს. ეხლა კი ნახეთ ტოტალური კონტროლიც გამო კარტით ნებისმიერ დროს გიპოვნიან სადა ხარ. საჭიდულობ, სადა, ამ ყველ ყველგან გიპონიან. ასევე მობილურით გიპონიან ყველგან სადა ხალ. სიგნალი ხო არის, ტელეფონი გაქვს, უკვე იცია შენ ადგენ, შენ ყვა გიპონიან. ესე იგი ტოტალური კონტროლიც რატო მიდის, რატო აიმას მეცნერებ აგუწნეს? მათო საფრთხო წერილი მაგებიენებს ამას. და ესეც უნდა გავშალოთ, ისე ბევრი კითხულობაა ვერგებულობს. და ვერც გაამტონებ რატო ვერგებულობს, იმიტომ რომ მას თავში წინააღმდეგობები აქვს. ესე იგი საიტკერ მიდის სამყარო. მეცნერულად მედის? मेरे मेत्सनेरება საითგან მედის ერთერთმა მეცნერმა ძალიან ძლიერმა მედიკოსმა ძალიან როგორ სიტყვაა აშკაშარო არის კითხვაზე ერთ თეოლოგიის კითხვაზე ასე გაცა პასუხი აი ძალიან ცيرة რამე ვიცითო რა ექიმებო რა აი გულწრფელი პასუხია ხო ძალიან ცოტა რამე ვიცით არა და ჯოქს რა წარმოდგენა ექიმები აი გიშველის აი თვითონ ეს კაცი უაღრესად агари ам саკითხში უგანათლებულესი და ა დედი დოსტატე უბრალო პირადულ კითხვაზე თეოლოგთან აგარელმა თეოლოგმა და უსა საუბრობდნენ შევიდნენ კონტაქტში და იქ თქვა მან რომ ძალიან ცოტა აი ძალიან ცოტა ვიცით აი მე რა რა უნდა იყოსერო შენი შეკმნელი ადამიანი აი ჯერი როგორ მოიაზრებ იმას რომ ადამიანის იმაში 27 27 ტრილიონი უჯრედი არის აი როგორ უნდა გაიგო ეს, აი რა არის როგორ არის. მართლა საქართველოსი ამ გახსენებაზე, ქართველი კავკასიელი კაცები რო ცოლებს აბრალებენ, ბიჭი რა तौर გამიჩინეო, ელემენტარული ცოდნა არ აქვს ანატომიაში და ფიზიოლოგიაში. ხალხზე ხო არ არის დამოკიდებული ბიჭი გაჩდება? არ არის, იმიტომ რომ ის ქრომოსომების ისინი ხომ 2x-ის მატარებელი არის, ქრომოსომა x-ის და მამაკაცი y და x-ი არის. თუ y დაიჯახა ქალის x ქრომოსომას ბიჭია. თუ мамаკაცის x x დაეჭახა გოგოა. ხალი რა შოში არის? არადა რამდენი ხალიცი შეურაცხყოფილიყო ქმრისგან, ეე, biçarmičen? აი, ზარი, ყრეტინული გაგება. ეხლა თანამედროვე მედიცინა რა საკეთებს, იცი? რასაც გინდა იმას გაგიჩანს. ეს ხომ ჩარევა არის ერთ საქმეში. ეხლა კავკასიის დონეზე, ქართულ დონეზე გოგოები აღარავის აღარ მოუნდება. мамаკაცის ჩვენთან ხო დებილი არის. გოგოებს როგორ აღიქვაवे, რო შეიძლება არ აღიქვაਵੇਂ, ბერი. არიძახიან თორე ისე შერჩხნილები დადიან. ეს დებილები ესენი, არადა ხალდა კაცებს, მერცის კაცები არ არის ორივე? ხალიც აყარელი არ არის? ხალი და კაცი, მასალად კაცის ის არ არის, არ არის საერთოდები ბიბლის. და თანამედროვე მედიცინა რასაცაკეთებს, ეს ანტიქრისტეანული არ არის? რომ აი შევიძლია ხლა შეგიყვანონ ჰორმონები რაღაცები, შეგიცვალონ ისა და ბიჭი გაგიჩინონ, ან წყუბები გაგიჩინონ. ეს ხო ბალანსის დარღვევა არის. და ღმერთი როგორ არეგულირებს და აკვრდა, იმან უფრო არის ის გოგო არის უფრო საჭირო თუ ბიჭი? შენ რაიც? შენ რავისებუტები? გოგო გახიSTE ერთი მეორე მე სამი ესია საჭირო თუ ქრისტიანი ხარ. მე რეკალს რას დანაშაულებ. ხალე არაფერ შე არ არის. აგა იმის გაჩენაში გოგო იქნება თუ ბიჭი? იმიტომ რომ იგი როგორც გითხარით ორივე ქრომოსომ არის X. მაგრამ ამrsak Y და X. აი როგორც ხდება Y რო მიდის და არა X, ან X და Y ეს აიდუმლება. ამაში ჩარევა შეიძლება. ახეთ როგორ როგორ არეგულირებს ღმერთი მიუხედავად ისა უამრავი ომები იყო და უფრო მამაკაცები ხო ცელოდნენ ბალანსი მაინც არ არის დარღვეული. რამდენი კაცცარი რამდენი ქალიც არის ასე თუ ისე. ან არავინ არ დარჩება, თქვა თქვა ან გაუთხოვარი ან თუ მისინება არის. ხეთ როგორ ვინ არეგულირებს ამას და ღმერთი სადღეზე ადამიანმა რო წამოიწოესა და შეიჭრა და გადაკეთება, გადმოკეთება, აი ეს რასაც ეხლა ის ახალგაზრდა ა ბიჭებ, ჩვენიერი ბიჭი რო იყო, ბესო კესოთ რო გადააქცეს აბრამიძე. ეს ხო ყველაზე ტრაგიკული პიროვნებაა. 50 წლის მეਰੀ ამაც რა შეიძლება. ეხლა კი, ვერ ხვდება მაგას. ექსილამაზე იქნება კიდე? ეს ხომ მუზეუმის ექსპონატივი ით არის. როგორ შეიძლება დაიბადა ღმერთმა დაბადა ნამაკაცად? ბიჭადა მშობი ამშობლებმა ხელი შეუწყეს, ვინ გაგუპე ბიჭი? რატო ლამაზი კაცი არ შეიძლება იყოს? თუ ლამაზი ხარ, რატო კიდე მანც ხალად გადაკეთება? რა საჭიროა? მაინც არიქნები ხალი. ამი და მოუკეთებენ ამ ჰორმონებს შე აქ თელირიგი რაგაცები და როდემდე? რა, არ berdება სილამაზე? რო გადაკეთდი, ხალათ არ და berdებდი? აი მერე ნახეთ მაგის ტრაგედია. შეიძლება ამა თავი მოიკლოს,アドレス თქვი. როდემდე იქნება ამ წამლებზე? და ეს ხო რეკლამა გა�ეთ თან. ეს ხო დემონストრირებაა იმისა, ხმერც. კი არა უკვე ადამიანე არეგულირებს ყველაფერს. ხოდა ამ გზას რო დაადგა მეცნერება, იმიტომ მოხდება ეს უბედურება რაც აპოკალიფსია ჩაწერილა. აი თქვენ მეიმდი ვარ და შეიძლება არის ცოტა ყურები გამოიბერწოს და ცოტა სამყაროსაც რაღაც დაფიქრდეთ სვანაირათა. როდეს გაგვიხმობთ, სუფალი კაციშვილმა არიწის. რაც წარმოიდგენდა 2-3-4 წელს გოგონა ბაჭალიაშვილი სწავლობდა მედირო იგი მივიდოდა იმ დგომარემოდა თავი მოეკლა, ცხოვრება არ მოტო და გოგონა რომელიც 13 წლის გოგონა უნდა კითხულობდეს რაღაცა ლექსებს, პოემებს, ლიტერატურას, რა ის კითხულობდა ჰიტლერის ناشრომს მაინ კანფი რო არის ხო, რო ჩემი ბრძოლები. აი ამას კითხულობდა ის გოგო რა, გაгадаვირია. ყველაფერი კი წაიკითხა, მაგრამ ეს კაც როა, არაფერი რომანტიკული არ არის გოგონაში. არაფერი არ არის სილამაზე, ესთეტიკა, სიცოცხლე რო кайрамиა. რაჯანაბად კი და ჰიტლერის ეს ناشრომი რად გინდა? რომეროსი თუ არა გაგაცაკითხული და მთელი რიგი რაღაცა ლექსები, რამდენი ქართულ პოეზიაში, რამდენი კაილექსია, სასიყვარულოში, ნახალხულში, კიდე კლასიკურში. რა ვიცი, პავლეაშვილის ლექსები შეიძლება არიცოდე ამ გოგომ, ან სიმონჩი ხოვანის ხო, რომ აგალაფელა თქვა სათროი, მაი კლასიკოსებზე. და ანდროს ეკითხულობ გიტლერს და ბუნეფრევია ეს რო შემოვიდა, შემოვიდა. მოკალად გათან, იმა გერჩათვალეს თავის ამ ყველაფც უიციდათ, მაგრამ ეგ ხო ეგრე იყო დამტკიცთა რა. ა ყველა შეიძლება ყაპונה იმად ადვოკატმა ფული მაგისდან მოყვა. რამ განაპირობა 22 წლის გოგონას თავის მოკვლა? აი რამ. უსაზერისობა. ესე იგი, ეს მით მითებიც არ ცხოვრობდა. თუ იქნებ იმით მოიყლა თავი იდეალური მევითთ რო სიცოცხლე ტეხავს და სული უნდა განთავისუფლოთ. მე არ ვიცი ხოლმე საინტერესო იყო მასეთ ადამიანთან რამოდენიმე კითხულ დაუსვა. რომ გამისაბუთოს, რატო უნდა იქლა, მოიკლა თავი და მე მეgetყვირო რატომ არ მომოიკლა თავი. რომელი ქნება ძლიერი არგუმენტები? აი რატომ უნდა მოიკლავ თავი დამაჯერე რა შენ ახარბზენი და თუ დამაჯერებ მეც მოვიკლავ თავს რა თმანი ამ ცხოვრებაში რა რა წვალება მე კიდე გაგიბათილებ ნებისმიერად მე გეტყვი უამრავი მidan ერთს გეტყვი რატომ არ უნდა მოიკლავ თავი იმიტომ რომ ჯერ შენ არიცი ჯერ სიცოცხლე შენი შექმნელია აი შენი შექმნელია საერთ შენი თავი შენ შექმენი აფუჭებ ამტრევ იმას არ შენ შექმენი გასაგებია აგდებ იმას რაჩენილით შენია მაგრამ შენი სიцоცხლე შენი შექმნილ ხوار არის ხوارი თხოვია სიцоცხლე შენ ყოველგვარი შენი თხოვნის გარეშე გაჩდი არ გაინტერესებს რომ გაგაჩინა და რატომ გაგაჩინა იმასთან თუ არ გაასწორე ურთიერთობა როიკлав თავს გონია кайრამესაკეთება კარგი მოიყალი ეხლა რა მდგომარეობაში იქნები რომ მოიკლო გარგვი ეგა ხო რატო იყлав კარგი უსაზრესობაში ხარ დასასვენებლად მეილი ხარ რომ მოიკლავთ აა? აი მოიკალი თავი. მე რა რამდგომარეობა ეგ. აი არ ყოფნა არის? არ არაობა არის? დასვენებაა? ყოფერებაა? სადიქნები? როგორ იქნები? ამაზე არი ფიქრია? ესე იგი ამას კითხويبიც არ გქონდა. და რო დასვან კითხავს, გაგაბიჟენებს. და ამაჯერე, დამარწმუნე, რომ იქით იქით არის რაიმე. ან დამარწმუნე imageBase-ით, რომ არაფერი არ არის. და გავქრები. მეთოდებს თუ გაქრები, რატო უნდა მოგდე? რატომ არ მოიგო და თავი დაველოდები გაქრობას? ესექსი კი უარყოფს სუიციდს, თუ არაფერი არ არის. ესეც უარყოფს. იმიტომ რომ არაფერი არ არის, მაშინ აქაც მე იმ სტანდარტებს არ დავექვემდებარები, რომელიც ზღუდავს ჩემს მისწრაფებებს. ლოგიკა, აღარ მინდა მორალი, რასაც მინდა გავაკეთო. დატკბი ცხოვრებიდან თავისუფლად. ყველანაირად დატკბი. არა ფილტყობა არა გაკ სიყვარული სექსის ყველა ფრიზი რა მე მაინც დაtcpi მაინც ესე იგი და მე მე მოიგალი თავი თუ გוניა რომ გაკრები ესე იგი სუნთLAT უაზრობაში იყო პირვნება და აგებაში არ იყო რასაკეთებდა ფილოსოფია მაინც გੁੰდეს რაღაცა თავს პროკლავ ზოგი ზოგი ერთები თავს პროკლავ და ანტიკურ სამყაროში მატერია ბოროტება შეეული ბოროტება და თვითკლობი ჩემი სული უნდა გავანთავისუფლო უკვე მზათავარ რა ומא ויס אבל რაღაც აღარmeida ცხოვრება, მატერია, ბოროტებაა მატერია და სიამონებას არmeida. აი ეს იყო ანტიკურ სამყაროში გამართლებული იყო თვის ყო, თვით ყოლება, ის მოძღვრება ამართლებდა. ესეთი თეორია მაინც კონდეს კაცო. თუმცა ამის გაგათლებება ზარატულია. ასე რომ თვით ყოლილი საღჭკუაზე არ უნდა იყოს. საღჭკუაში არა, ან აფექტის ნიადაგზე, ან რაღაცა თითი რიგი დეტალები, ან ვიღაცას გინდა რო შური იძიო ვიღაცაზე და გაუფიქრებლად აკეთებ. ანუ პიცა არ გესმის. მოკლედ არიცი რა არის სიცოცხლე. და თუ გინახია თქვენ რომ ასაკოვანი კაცი თავისიკო ეიკლავდეს თუ ის ფსიქოლოგურაც შეშლილი არ არის. ძირითადად ახალგაზრდებს შეასუიციდ. და ახალგაზრდები 80 წელსაცაც მოსებღაუჭებიან. ექიმებთან დარბიან, კონსულობენ. სუიციდი პროცენტულად ახალგაზრდებშია. ესე იგი, არის რაციონალური და დაოფიქრებელი მოქმედება არის ეგ. ამიტომ არის საჭირო შეგონება ახალგაზრდაზე, განათლებას დიდი მნიშვნელობა აქვს, აღზდას და განსაკუთრებით მეტაფიზიკური წარმოდგენებით უნდა იყოს ადამიანი, ხო? რას ვიღებთ კრიტერიუმად? მითოლოგია ჩვენ არ გვიშულის ახლა. მითოლოგია ყalbi წმენა არის, ყalbi წარმოდგენა სამყაროს. მითოსური წარმოდგენა რა თქმა უნდა, ჯერ საქართველოს ახლა არის სოციალური მითმითში. აი, გამოვიდა პრემიერმინისტრის სოციალური მითი მოიყვათ. ა გავასწარეთ ეკონომიკურად, ისეთ ქვეყნებს, რომელიც არის სკანდინავის ქვეყნები. ეგ ათქვა ღარიბაშვილი. საახალხო დანაცხადა. ეს არ არის მითი, სოციალური მითი. ხო ჯერაებს. რელიგიური მითი არის შიოლაშვილი. ამის სიზმრები, ამის ხედვები, აი ამ მითით არის ადამიანები დაავადებული. ხო, თავი რისთვის გვაპირა? შიოლაშვილი რასაც ლაპარაკობს? ექსად უნდა შემოწმოდ. რითი ხემзваნელობს? თავისი თავით, ხო? ანუ, ეგენტორო წემენაზე რა, იქი და ქვეყნიდან არის მოსული შიოლაშვილი? ხო, და გარყვეთ, ესე სხვა ადამიანია ჩვენსავით. თუ ადამიანია, რატო გוניათ, რომ ეს უცემინდა შეიძლება უნეტარესია? დარწმუნებული ხართ, რომ ამას არაფერი არ ჩაუდენია ცხორებაში? ესე იგი, თქვენზე წინ რატო აღენევთ ამ კაცს, იმიტომ რომ თანამდებობით არის აღმატებული? გააცილებთ უბრალო ნეობრივი პატIOSანი ადამიანები არიან. საგარტონო შვიდრეშიოლაშვილი. გაცილებთ, აი 10000ჯერ. და რატომ არის ეს? აი, იმიტომ რომ მითია. მითია ამაზე. მითოლოგიური პიროვნება, მითოლოგიური ქურუმი არის ქართულ ციხციში და არავენ არიწვნებს ეს ვინარი. თუ დადებენ ამის შესახებ რაღაც ფრაგმენტებს, გაღზიანებული ზვიადისტები და დოკუმენტებს დაალაგებენ და расაკეთებდეს, მაინც მაინც არიღებენ. ისე ხართ გაბანგული ამ მართმადებულიური მითით. რა თქვიდა, მე მითოსური წარმოადგენები, რეალობა პირველია, ხო? ისედაც მითში წχωრობ და ილუზიებში და აი სიცხადე შემოტანი არის ღმერთი, ღმერთს ღმერთის შექმნილია სამყარო. ამიტომ მითებიდან გвантаვისუბლებს ღმერთი, ვინ სამყაროს შექმნა, სამყაროში ადამიანები მოავლინა და აკავშირა თავისთავთან და უთხრა, გაიხარეთ, ინეტარეთ და რომ დაეჯერებინა კაცობრიობის გარიჟრაზე ღმერთისთვის ადამსა და ევას თქვენ ამას ავწდებოდეთ, რაც რაც არის ენტროფია, დაბერება და გარდაცვალება. თუმცა, მადლობა, მერცე რა აღადგინა, მაგრამ აღადგენა ამის გავლით, გარდაცვალები უნდა გავიაროთ. ამის გარეშე არ გამოვა. როგორც მაგალითად, დაავადე კლინიკის გარეშე, კლინიკა უნდა გაიარო. კლინიკის გარეშე ვერ გამოჯანმრთელდები. გარკვეული კლინიკა არის ჩვენი გარდაცვალება რა. აი ეს უნდა გავიაროთ ყველამ. და თუ არ მიიღებ ამ კლინიკურ პროცესში რწმენით იესო ქრისტეს როგორ შემოხვალა ამ სამყაროში? ისე რომ ღმერთმა უკვე თავის წიაღში მიიღოს. არ მიგიკარებს, იმიტომ ეგიცმინდა, ცოდვილი არის. და შიოლა შეიძლება რომ დაადეთ ეს ტიტული, უცმინდა ის და უნეტარესი. ნეტარა იცით მაგის შესახებ? ა მე ცხოვრების დეტალები იცით. აიო, არ ამინარფელი არის ეს. აი 20-ის მაგის შესახეთ რამეისის ის რომ რამს გამოიტანს იქიდან აი მას დაცდებენ რამოდენიმე გამოიტანა ერთ ციხეში ან მეორე გადააგდეს დარჩენ იმეებმა გამოიტანეს ის რომ როგორ წააბლო ხელი გენიტალიებს ისე რომ შულმენ ბიჭებს პატარა ბიჭებს როგორ ჩაყოცენა თუჭებსში ტელევიზორში ცილაპარაკა იმ პირონად ხად დევნელია დღეს იგი დაემუქრენ ოჯახით ნახეთ რა რა უცნაური რამეა არ გჯერათ ხო აი ბატონო ნუ გჯერათ იქ თქვენ არ მიგიღეთ არ უნდა თქვენ შეამოწმოთ ამისად ესეთი ადამიანები მითოსური წარმოგენებით როარიან და არიხაშ ჯვარზე თერაპია კუდზე ჩამოკიდებული რაცა წვერი ლამაზად შეკრული ესე ახალგაზრდაბაში და პარტიასთან ხარდამხარ მავალი იმდენი ადამიანი ეწამა მაგის პატრიარქობის დროს მეტი რომ არ შეიძლება და ერთი არავინ არ გაანთავისუფლა 9 აპრილს როგორც აი შეშინებული რაღაცა კუდამოძუებული ძაღლი ისე გამოიპარა და ვილოცებ თქვენ თვითო. ხო და ლოცვამ ნაკოფი გამოიღო 22. ადამიანი მოკლა და მანედა 19 გოგო. აი ეს იყო მისი ლოცვა. და როდენდე იქნებით ამ მითოსურ ზღაპარში საქართველოს რელიგია როქვია და ქართული როარი. და ქრისტე რო ქართულია და ქართულიენ어로 სოფლიოში ქრისტიანული ეს არის თურმე ასოები და ენა. აი ეს მითე არ არის. იმიტომ არის ჩვენი საქმე შაბათი. ამიტომ ამოცანარი მითების მსხრა. მისემცვეერ დაამსხურებთ, ერთი მითი მეორე მითით არ უნდა შეიცვალოს. კომუნისტური მითი შეცვალა ბატონი ლევან ბერძენიშვილმა კლასიკურ ბერძნული მითებით. ამავე დროს ჩვენთან საუბარში თქვა რომ სული სუკტავების არ ჯერა, ماشي სიცოცხლის რა აზრი ეგ. სული სუკტავების არ ჯერა. ماشي რაღაც გინდა ეს მითოლოგიური რომელი ბერძნული მითი არ აღიერებს სული სუკტავებას. გამაჩნი ერთი რომელი იქ ხომ ღმერთები არის თელმოსხმა. ესე იგი, წინააღმდეგობა სწორედ ბატონი ლევანის თავში იყო, რომ ერთ შემთხვევაში ძახის სული სუკტავების არმჯერეობა და კითხულობს ბერზნულ. ლიტერატურა, სადაც იქ სული სუკტავება ძალიან აპარაქტი. რომ სული უყვდავია, ეს იყო ბერზნო პოლითეიზმი იყო თელ საბერზნეთში. ხო არის ეს წინააღმდეგობა? და რეზო მაკრაზეს ინუ ეძებ წინააღმდეგობას. რეზო მაკრაზეს წინააღმდეგობა არ არის თანამემდობრული ქრისტიანული ბიბლიური წარმოდგენები, ცარგებული ცხოვრებაში და არავის არ ახვე თავზე და და რა თქმა უნდა, იმას ვლაპარაკობ და ვისაც შეამოვნება სმენის აქვს, ისმენს, ვისაც არადა ვიზუალიზობთ ახლა რა კლუბი გვაქვს, ფული გადაგახთევინეთ თუ საჩვენებელი ლექციები ფულს ვიღებ. გამორიცხულია ხო ესა? ასე რომ თუ ღიზიანდები რატომ ისმენ, ვინ გითხრა მომისმენე, შემოგეტენე, კაცი არ არის Facebook-ში მithras რომ აი შენ რო გამომიგზავნე დაგამატე. არავისთვის მე არ გამიგზავნია მიმე. მე ხო ვიცი რომ შეურაცხყოფა იქნება ჩემი ხრიდან უფრთხილდები ცნობიერებას. რომ შემოვიყვანო ტიპი და გამიხსნას და მე icita არის გუგლ გახედილი წავიდეს. მაგრამ იქიდან ვინც მოდის იმას გადავხედავ თუ მიცნობ ესე იგი თუ მოდიხარ. და თუ შემოხალდა მე დამიწრა ბუი ეს რა არის? მე დაკვატიჟი აქა. სანამ შემოხვიდოდი შემისავლებინარია აი YouTube-ია,quelaფერია. ემთხובה შენი აზროვნება და ჩემი წარმოდგენები რაღაცა. კეთილი იყოს შენი მობძანება ჩემს Facebook რაღაც ახში. და გამიწიე მეგობრო, გამიწიე რა სითფო სიყავული ხანდახან მაგძრომი რო ჩემ მეგობარი ხარ. მუტაკებივით რო არის 2265 კაცი არის და ყველა არის მუტაკებით თქვენს კარტა, ჩვენს Skype-ის კარტა. არიან ჩუმად რა, Google-ებივით. რა მეგობრობა ვიცით ქართულებმა ბიჭო? ਤੇ რომ მე არ ვაცხებ არავის და თუ მეგობრად დაგიმეეგობრებთ არასოდეს არ გიღალატებთ. ყოველთვის გვერდში დაუდგები რითაც შემიძლია. სიტყვით ხმლით ხანჯლით ხო უნდა ვიცოდე რა ის არცველი ხა გადაჭიქი გუბაზა მე არა ვარ ხან შეგაქო ხან შეგაგინო და ხან არა ბოლომდე მოყვები და რაც შეცთმებია თუ მეგობარი ვარ გეტყვი რომ ცთები და მე შენი მეგობარი ვარ შე רוცთები მე შენი მეგობარი ვარ მე ვერ ვიღალატებ მეგობრობას ვერ ღალატობ შენ ცთები ამიტომ ჩემი ვალი არის შენ გამხილო იმიტომ რომ შენი მეგობრობა მინდა და თუ არ ცთები ჩემო ბატონო დაგuintkitsega და თუ ცდები მე მეგობრობას კი არ წვიტავ. უბრალოდ შენ შეცდომას აღარ ვიზიარებ და გელოდები. როდის აغيერებ შენ კრეტინეს? როცა ცდებოდი და ისევ აღდგება ჩვენ მე გულში, იმიტომ რომ მე არ მეყალოთრია. ეს ძინა მეგობრო ლოგიკაში? საერთოდო მე ლოგიკა რაიც საერთოდ არ სწავლობენ თურას. ხო ვაპატიოთ იმ ჩვენ ეს მარტი ვაზია თუ რაღაცა? მე ვიცი რომ იგი მაინც рядок яме aste mam khila vtkvat raga lansvaginemashi darzmnebularis zalyan stilobianiata ide moitmers chem lansvaginembas da shegenebas meditsulunebis imenti magda chemze uketesi adames venatsvalesulshi da ikneb misi stilobita da tseserebit mets gavkhdes stilobiani da tseseri arge dinee madloba qvelas vits chem tanaris da alande chem okargeba aba drobit